მოგესალმებით მეგობრებო, ღამის მთავარი სტუდიიდან. ეს ჩვენი ძირითადი თემა ისაც ხდებოდა გუშინ, მაგრამ სავარაუდოდ ის რაც მოხდება ხვალაც ზეგაც და მთელი იმ პერიოდის განმავლობაში, რაც ოლიგარქიული რეჟიმი მართავს საქართველოს. ესე იქნა ბიძინა რევანშიშვილის თქვენდობა მეთქვა, ამის ხო არ ნიშნავს ბატონ ფილოსოფოსი მე რეგან მიმართეთ, მაგრამ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი შეფასებული გუშინდელი მომიტინგეების მხრიდან და სწორედ ამ რეჟიმს გამოეცხადა რამდენიმე პუნქტიანი გეგმა თვეების განმავლობაში, ვიდრე დაინიშნება ახალი არჩევნები და ვიდრე ჩატარდება რაც მთავარია ახალი არჩევნები და კიდევ უფრო მთავარი ახალი წესით. ანუ პროპორციულად, ანუ ჯერ კიდევ ჯერა, რომ ბიძინა ივანიშვილი ერთ სიტყვას მაინც დაიცავს, რომელიც მისცა საზოგადოებას. დღევანდელი ჩვენი სტუმრები სტუდიაში ძირითადი სტუმრები არიან სერგო რატიანი, ევროპული საქართველოდან და ხატია დეკანოიძე, ნაციონალური მოძრაობიდან. მათთან დავიწყებთ საუბარს გუშინდელ აქციაზე, რა იყო მათი მოლოდინები და რა მიიღეს სანაცვლოდ. მე კი ვიტყვი, რომ ჩემი მოლოდინი გადაჭარბებით შესრულდა, შეიძლება ასე ითქვას. მე მაინც უფრო პესიმისტური მოლოდინი მქონდა იმ თვეების შემდგომ, რაც საქართველომ გაიარა, ურუსთავიორობის და ცხელი ივლისის და აგვისტოს პირობებში, ბრუტალური წმენდის პირობებში, რომელიც ჩაატარა ბიძინა ივანიშვილმა და ამაზეც ვისაუბრებთ და აქვე ვარ მტკიცებულება, პირადიც და არხიც. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, როგორ აღიქვამდა ნეიტრალური საზოგადოება იმას, რაც ხდება რუსთაველზე. პოლიტიკურად ნეიტრალური, თორემ ქვეყნის მიმართ, ქვეყნის ბედის მიმართ ნეიტრალური საზოგადოება ამ ქვეყანაში, რომ არ არის ამაში ეჭვი არ მეპარება და იმედი მაქვს, რომ რაც უფრო მეტი დრო გავა, მით უფრო ნაკლები იქნება ამგვარი საზოგადოება. ხატია. რა ვნახეთ გუშინ შენი აზრით და რისი შედეგი იყო ის, რაც ვნახეთ და შენ მეთანხმები თუ არა იმაში, რომ პრინციპში მოულოდნელიც იყო გუშინდელი აქციის ამგვარი ფორმატიც, ესეთი მრავალრიცხოვნობაც და ესეთი პოზიტიური, მე ვიტყოდი პატრიოტული აჟიტაცია, როგორც იყო. პირველ რიგში უნდა ვთქვა, ჩემი ასე ვთქვათ, გულწრფელი მოულოდნელობა არა, უფრო აღფრთოვანება, ნიკა, იმიტომ რომ ნამდვილად 20 ივნის გავრილოვის ღამეს დაწყებული საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი თავისუფლების კუნძულის, ასე ვთქვათ, დაცვა და შემდეგ ამ კუნძულის კიდევ უფრო გამთლიანება ვნახეთ ჩვენ გუშინ. მე ესე შევაფასებდი მაგალითად გუშინდელ აქციას. რეალურად ადამიანებმა, ვინც იდგნენ აქციაზე, მე გულისხმობ არა მხოლოდ აქციის ორგანიზატორებს, თუმცა მათ განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის ნამდვილად. დაგვანახეს კიდევ ერთხელ, რომ საქართველოში არსებობენ პატრიოტები, ადამიანები, ვინც სხვადასხვა პოლიტიკური მწამსის მიუხედავად და არსებობს სხვადასხვა პოლიტიკური მწამსის, სხვადასხვა პოლიტიკური სხვადასხვა პოლიტიკური პლატფორმაზე მდგომის მიუხედავად, მათ აერთიანებთ ძალიან მნიშვნელოვანი რამ და ეს არის სამშობლო სიყვარული და ეს არის თავისუფლება. და რეალურად ჩვენ ამ მთელი სამ თვეზე მეტი გავიდა ხო უკვე ამ 3 თვის მანძილზე ამ აქციამ გვაჩვენა რომ ეს ერთიანობა, ანუ მე გულისხმობ სამშობლო სიყვარული, თავისუფლება არის ყველაზე უფრო მაღლა მდგომი, რაც კი შეიძლება იყოს. მათ შორის დიახ არ იყო შენთვის მოულოდნელი. დიახ, დაუშვათ რაღაც პოლიტიკური მწამსის, ასე ვთქვათ, ადამიანების თუნდაც განცალკევებული ხედვები. იყო თუ არა მოულოდნელი ეს? 20 ივნის და 20 ივნის არ იყო, იმიტომ რომ რეალურად 20 ივნის ჩვენ დავინახეთ ასევე ის აღშფოთებული ადამიანები და მეც ესეთი გრძნობა მქონდა შენც და სერგოსაც დარწმუნებული ვარ, დილას როდესაც გავიღვიძეთ და გავრილოვით და ხვდა რუსულად მოსაუბრე საქართველოს პარლამენტში და ასევე გამოსული ადამიანები, სხვადასხვა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მწამსის მიუხედავად, მაგრამ გუშინ ნაწილობრივ მოულოდნელი იყო, კი, იმიტომ რომ რეალურად მართალი თქვი, ნიკა, პირველ რიგში
პროექტში ეს წმენდა, რომელიც ჩატარდა, ნამდვილად ადამიანების დაშინება ციხეში ჩაყრა და რეალურად ჩვენ არ დაგვავიწყდეს, რომ ადამიანები წინასწარ პატიმრობაში სხედან სრულიად ყოველგვარი მტკიცებულებების გარშე. დღეს მაგალითად მაჩალიკაშვილის ეს საქმეზე თქვენს ჟურნალისტებთან მე კომენტარი მივეცი, რეალურად გამოქვეყნდა ვიდეო, სადაც ძალიან ნათლად ჩანს, რომ არა თუ აგრესია, არა თუ რაიმე ძალადობა დაუშვათ სამართალდამცველების მიმართ, არამედ ამ ადამიანს გამოყავდა თვითონ მახას მაჩალიკაშვილი ზუსტად იმ ძალადობიდან, რასაც პოლიცია აკეთებდა იმ წუთას. ხო, ამიტომ აი ესეთი მტკიცებულებებით არიან ადამიანები. მათ შორის ზაფხული, როდესაც იყო პრაქტიკულად, გულწრფელად ვთქვათ, ვაკუუმი, იმიტომ რომ დაიხურა რუსთავი 2, წაიღო და წაგვართვა ჩვენ ადამიანებს, ვისაც რეალურად თავისუფალი სიტყვის გაგონება სურდა და არა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვისაც დაუშვათ რაღაც ცოტა უფრო სიახლოვე აქვს პოლიტიკასთან, არამედ ყველა იმ ადამიანს, ვინც დაუშვათ ყოველ დღე ქუჩაში რომ დავდიოდით, ეხლა რაღაცა გვეკითხებოდნენ, რომ აი როდის იქნება დაუშვათ ახალი არხი, როდის გაიხსნება, როდის გავიგებთ. მე პირადად პასუხობდი, რომ ძალიან მალე. პირადად მე და დარწმუნებული ვარ ყველა დაუშვათ სერგოც შენს გეკითხებოდნენ და ბევრი ალბათ ძალიან, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ გუშინ დავინახეთ ერთიანობა, დავინახეთ ადამიანები, მე მაგალითად იქ აქციაზე მახი ადამიანები, რომლებიც არ ეკუთვნიან არც ერთ პოლიტიკურ პარტიას და პირდაპირ მოვიდნენ, იმიტომ რომ დაეფიქსირებინათ ნამდვილად, რომ საქართველოში არის რუსული ოცნება. რომ ბიძინა ივანიშვილს საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად ეს ადამიანი ოლიგარქი მზად არის ჩვენი ქვეყანა მოაბრუნოს რუსულ ორბიტაზე, გაატაროს რუსული ინტერესები, ვინაიდან რა თქმა უნდა დასავლური ინტერესები მისი მმართველობის სტილს არ შეესაბამება. მადლობა, მოგიბრუნდებით კიდევ ამ საკითხთან დაკავშირებით. თლად ფილოსოფიის არა, მაგრამ ფსიქოლოგიის სფეროს ხო განეკუთვნება თქვენთან ზღვრულად ახლოს მყოფ სფეროს. რას უნდა მივაწეროთ ბიძინა რევანშიშვილის წამოწდენა ჩემს ყველა წამოწდენა არის ეს რაცაც მიგაჩნია. რის რევანშს მიგაჩნია ბიძინა და რისი რევანშის საწინააღმდეგო სტატია ეს და ხო კიდე ერთი წამოწდენა მქონდა საწინააღმდეგო მიტინგი იყო გუშინ ვასწავლ. ბიძინა ივანიშვილი არის საბჭოთა ნომენკლატურის რევანში ფაქტობრივად და ყველა შეფასებით 2003 წელს მოხდა პოსტსაბჭოთა სივრციდან გასვლა. და ეს იყო ჩვენ აღარა ვართ 9 წლის განმავლობაში ჩამოყალიბდა ის რომ საბჭოთა სივრციდან გავედით და ეს აღარ არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა, ხო, ყველა ნიშნით. და ელიტა, ძველმა ელიტამ და იმ ელიტამ, რომლისთვისაც რუსი ოლიგარქი პრინციპში განასახიერებს, ჩვენ რო ვეძახით ამ რუს ოლიგარქს, უბრალოდ ეპითეტი კი არა, რაღაცა მეტაფორა კი არ არის, არამედ ეს არის სოციალური ფენომენი, როგორც არსებობს რაღაც მაფიოზი და ჩვეულებრივად ეს არის იმ სამყაროს წარმოადგენელი, რომელმაც შემოიკრიბა გარკვეული სიცილიელი მაფიოზი, დაახლოებით ეგეთი სიტყვა შეთანხმება. სტრუქტურა არის, ეს არის სოციალური სტრუქტურა, რომელიც არ არის რაღაც პერსონალური მომენტი, კეთილია, კარგია რაღაც. სტერეოტიპული არის თუ ეს არის სტრუქტურირებული არამედ რომელიც არის კავშირში აი ამ სისტემასთან. ის პოსტსაბჭოთა სისტემასთან, რუსულ სისტემასთან არის კავშირში. ელცინის დროს ამბობდნენ ამ ოლიგარქიას, მე ამბობდნენ პირდაპირ ტერმინი იყო სილოკრატიას, იმიტომ რომ თლიანად უკვე ასე ვთქვათ ძალოვნები აკონტროლებდნენ აი ამ მთელ ბიზნესს და ასე შემდეგ და ამის ნაწილი არის ბიძინა ივანიშვილი, ეს არ არის რაღაცა იქიდან ასე ვთქვათ ცალკე მდგომი უბრალოდ ბიზნესმენი და ხანდახან ბიზნესსა და ოლიგარქს რაღაცა ერთ იმაში ატარებენ. არა, ეს არის პირდაპირ ოლიგარქი, ხო? ამ შემთხვევაში ამისი რევანში არის და ძალიან ზუსტი, ასე ვთქვათ, ქვეცნობიერი ქონია ბატონონიკა. მადლობა. ხო, ესა რაც შეეხება მოლოდის, ხო, რასაც ვაპარავ, მე ნამდვილად მქონდა მოლოდინი, რომ ის იქნებოდა რაც გუშინ იყო და რატო? იმიტომ რომ რა მოხდა 20 ივნისი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში, იმიტომ რომ ის რაც მთავარი რაც მოხდა, ეს იყო 20 ივნისს ეს იყო საქართველოში პრორუსული რუსული პოლიტიკის მარცხი. იმ დღეს ქართულმა საზოგადოებამ ჩვენ ყველამ შევძელით ის რომ გავრილოვი არ შეუშვით და გამოვაგდეთ პარლამენტიდან და შემდეგ საზოგადოებამ მოითხოვა რომ ამის გულისთვის დასჯილიყო ხალხი და დასჯილიყო კონკრეტულად იმ შემთხვევაში ყობახიძე და ზოგადად ხელისუფლება და ეს იყო პროტესტი, ხო? და იგივე 20 ივნისი მნიშვნელოვანია რომ 20 ივნისი თავის მხრივ იყო მწვერვალი ამ პრორუსული პოლიტიკის
ამ ვექტორის შეცვლის. ჩვენ ბევრჯერ გილაპარაკეთ და პრინციპში ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ივანიშვილი ცვლის ვექტორს რუსეთისკენ და ძალიან მკაცრად, ძალიან მნიშვნელოვნად, ყოველთვის იყო ამ ქართულ ოცნებაში, ასე ვთქვათ, რუსული ხაზი, მაგრამ მან შემოიტანა ქართულ პოლიტიკაში გაორება, ეს რუსული ორთავიანი არწივი ბევრჯერ მithქვავს და სერგო, რა მაინტერესებს ქართულ ოცნებაში ეხლა ქართული ხაზი, დასავლური ხაზი თუ დარჩა? აი მაგას ვამბობ, რომ ის პრაქტიკულად აღარ არსებობს. ანუ შენ ამბობ, რომ ყოველთვის იყო რუსული ხაზი, ანუ რაღაცა აი ამ მთელი ამ პლატფორმის სადღაც მაგისტრალური, მაგრამ მაინც ერთი ხაზი იყო რუსული. ეხლა მაინტერესებს მაგისტრალური თუ საცალფეხო მაინც დასავლური თუ დარჩა. იქ შეიძლება ადამიანი პერსონები პერსონები დარჩნენ ვიღაცები გამიჭირდება ეხლა. ჩვენ საუბრობდით ხოლმე ჩუგოშვილზე და ძალიან რთულია ეხლა მასზე ისაუბრო როგორც დასავლურ პერსონაზე, რომელმაც ის კომენტარები გააკეთა ნატოს მეხუთე მეთთან დაკავშირებით, როგორიც გააკეთა. ვიღაც ადამიანი, მაგრამ ისაც აღარ ის აღარ ატარებს ამას, ხო? ანუ თქვა ეს იყო ჩუგოშვილი მეტნაკლებად ყობახიძე ალბათ ესე ითქმებოდა, ხო? უფრო ადრე ამს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში ამ ხას ეს ხასი ეჭირათ რესპუბლიკელებს გარკვეულწილად და ეს სხვა რაღაცა იყო, ხო? შემდეგ ეს საქმე თანდათანობით ჩაქრა და პრეზიდენტის არჩევნების მერე და პრინციპში უკვე ეს ამ პერსონის გამოწევა და თავისთავად კამპანია დამეთანხმებით, სადაც მთავარი სლოგანი იყო, რომ საქართველოს დაიწყო ომი და სრულიად არანაირ ლოგიკაში არ ჯდებოდა, რატო უნდა მოუნდეს საარჩევნო არჩევნების დროს ესეთი მძიმე სლოგანის გამოყენება თუ არა ვექტორის შეცვლა. მოდი სხვანაირად დაგისვავ კითხვას, რა დღეს რო დადგეს საკითხი საქართველოს SNG-ში დაბრუნების, მაგალითად დღევანდელ პარლამენტში. ნუ ხო არსებობს SNG, ხო? დღეს ჯერ კიდევ ხო არის? ერთადი წეწოლა იყო ევრაზიულ კავშირში. ნუ მოდით თლად ესეთ მასზე ნუ წავალთ. თუმცა თუნდაც ევრაზიულ კავშირში. მოდი SNG ავიღოთ როგორც შედარებით უფრო ნეიტრალური ფორმა ევრაზიული კავშირის თუ არა ისე ზოგადად. ვინ არ მისცემს ხმას შენი აზრით საქართველოს პარლამენტიდან გარდა ოპოზიციური ორი ფრაქციის? ნუ რაც არის ორი დაჯგუფების. მე ვიტყვი რომ 20 ივნისის შემდეგ ძალიან გაუჭირდებათ, იმიტომ რომ ნახეთ რა არის მას შემდეგ რაც ვექტორი შეიცვალა იყო, ანუ ბიძინა ივანიშვილს შემოქონდა სხვადასხვა რაღაცები, რას ვჭამდით, ანუ საზოგადოება რას შეჭამდა, რას აიტანდა, ხო, ეს იყო მაგალითად იგივე გატესტვას გულისხმობდა, ეს ტესტები იყო, იგივე ანაკლიის სპორტი იყო, იგივე აზერბაიჯანთან გაფუჭებული ურთიერთობა, იგივე პრორუსული ძალების თარეში, ხო, ანუ მოძალადე პრორუსული პუტინისტური ძალების თარეში და ასე ვთქვათ, ძალადობა ქუჩებში, სადაც ვიღაცებმა გამოაცხადეს, რომ ჩვენა ვართ აგერ რაღაც სულთა ზონდერ ჯგუფები რო იყო ნაციონალ სოციალისტების დროს, ესე ზონდერ ჯგუფები გამოვიდნენ რუსული და დათარაშდნენ თბილისში და ამაზე მეტი რა უნდა ყოფილიყო და ამის ერთ-ერთი მწვერვალი იყო ერთ-ერთი გამოვლინება ყველაზე უფრო მძიმე იყო გავრილოვი და მაშინ როდესაც მას ეგონა რომ ამასაც გადაყლაპავდა საზოგადოება იმ დღეს დაიბადა სრულიად ახალი საზოგადოება გარკვეულწილად გამოვიდა სერგო სხვა რამეს კითხულობ საზოგადოება რაც გადაყლაპავს არა გავიგე მელიაც არ გადაყლაპა როგორც ნახეთ მათ შორის უკაცრავად ხოცებმაც იმიტომ 0%-იანი შეფასება მივიღეთ მელიას ბრალის ვალიდურობის ხო ეხლა ბოლო კვლევით ანუ ვერ გადაყლაპა ის 94 ადამიანიც მათ შორის ქოცმა ელექტორატმაც რომელიც მაგას ვამბობ მე პერსონალურად აი შენ ხო ხარ პარლამენტის წევრი ხატია არ არის მაგრამ მასაც ვკითხავ აი ასე თქვა ამ სპეკულაციაზე მასაც დავეკითხები ასე თქვა აზრს შენ ხარ პარლამენტის წევრი გარდა თქვენი პარტიის და ნაციონალური მოძრაობის და ოცნებიდან გასული ადამიანების მე მჯერა რომ არც ერთი მათგანი არ მისცემს ხმას ჩემი პერსონალური დამოკიდებულების მიუხედავად ვინ გონია რომ დღეს ქართული ოცნების უმრავლესობაში შემავალი პერსონებიდან არ მისცემს ხმას საქართველოს SNG-ში დაბრუნებას ბევრი გადაყლაპეს ბევრი შეჭამეს ბევრი ცუდი რამე გააკეთეს იგივე ვთქვათ მელიას შემთხვევაში მე ფიქრობ რომ დიდი უმრავლესობა ამის შემძლე არის ოღონდ
ჩვენ არის რისი? ხმამისცეს თუ არ მისცეს? ხმამისცეს ესენგეში დაბრუნებას. ოღონდ, ჩვენ პერსონალური ამბავი ისეთი არის, მაგალითად, იგივე მელიეს შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ ადამიანები, რომლებიც არ გადაწყდნენ, ხო? იყვნენ იგივე ჯაში, იგივე სიტყვაზე ჯაში, ხო? იგივე, ანუ ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში ვინ როგორ მოიქცევა? ჩუბოშვილი როგორ გონიათ რას მისცემს? ხო, მე არ მინდა ესეთ პერსონალურად. არა, საინტერესო სპეკულაცია, იმიტომ რომ ეს აკეთებს პროექცირებას, ექსტრაპოლაცია უკვე შესაძლებელია მთლიანად ამ პარტიაზე და მათ შორის მათ მხარდამჭერებზე. ზოგადად მიმყავს ეს შეკითხვა. ოღონდ პერსონალურად მე იმედი მაქვს კი არა, უბრალოდ ამას ვერასოდეს ვერ განსაზღვრავს, ვინ რა მიმართულებით ბიზნესის იმაშვილის დავალების შემთხვევაში ცხადია. ხო, უნებრივია, ხო. მე ვფიქრობ, რომ პერსონალურად მე ცოტა ესე თქვათ ანატომიურად მიუდგები ამ საკითხს. ახლა ერთ რამეში შეიძლება არ დავეთანხმო შინაგანად, როდესაც სერგომ თქვა, რომ რაღაც დაუშვათ სერგო ძალიან დიდი ჰუმანისტია, რაც მე ვიცნობ მთელი იმ ხნის განმავლობაში. არა, ზოგადად ვამბობ, რომ შეიძლება რაღაც ბიძინა ივანიშვილი რაღაც საკითხის ესე თქვათ ზონდირებას ახდენს და შემდეგ ადამიანების განწყობას ასე თქვათ იგებს. რაღაცა პერიოდი ამას შეებოდა. ეხლა უკვე ზონდირება არ არის, ეხლა ძალადობა არის. მაგალითად იგივე ანაკლის საკითხთან დაკავშირებით, ხო, იგივე დაუშვათ სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით, ეს ზონდირება, ანუ კომუნიკაციის აღქმაში ის რომ მას ქონოდა სურვილი რომ გაეგო ადამიანების ასე თქვა დამოკიდებულება და ეს არ ქონია. რატომ? შეგაწყვეტინებ, სალომე ზურაბიშვილი ზუსტადაც რომ არ მოbrunების წერტილია ზონდირების გზაზე, რატომ? იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი გაზონდირებული იყო და აბსოლუტურად ცხადი იყო ნეგატიური პასუხი მისივე ელექტორატის. მაგრამ იქ ჩაიქრა უკვე ზონდირების გზა. მას მერე თუ დააკვირდები სერგო, ყველაფერი, რასაც ადრე ზონდირებას ვეძახდით და მართლა ქონდა ქართულ ოცნებას, ასე ვთქვათ, ესეთი ჩვევა, რომ სოციალურ ქსელშიც თუ ნახავდა უარყოფით დამოკიდებულებას, იგი ცვლიდა ხოლმე გადაწყვეტილებებს, ახლა უკვე ესე არ ხდება. ხო, ეს რისი დამახასიათებელია? ეს არის დამახასიათებელი, მაგალითად ორი მახასიათებელია. პირველ რიგში ეს რაც აბსოლუტურად სწორად ბრძანე, ეს არის პირველ რიგში ოლიგარქიული მმართველობის სტილი, ანუ არ ოლიგარქიული და რუსული ოლიგარქიული მმართველობის სტილი და მეორე ეს არის რეჟიმი, როდესაც ბოლო, ასე ვთქვათ, ფაზას გადის, აი ზუსტად მაშინ ახასიათებს ის რომ ადამიანების განწყობა და ასე ვთქვათ კომუნიკაციურად ამას აღარ ცდილობს რომ გაიგოს ადამიანების განწყობა. ესენგეში გაწევრიანება იქნება ეგეთი ძალადობა. მათ შორის სალომესთან დაკავშირებით აი ზუსტად ეგ მინდოდა მე თქვა, ეს იყო ძალადობა. გახარიას დანიშნა პრემიერა მეორე გახარიას დანიშნა ანაკლის სპორტთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა ნაკლები მასშტაბით, თუმცა შეიძლება უფრო დიდი საერთაშორისო მასშტაბით ეს იყო ძალიან დიდი ზიანი. მაგალითად რატო გამოვრიცხავთ რომ ესენგეში უკან ჩვენი შესვლა იქნება ნიკა ერთი მინდა რომ ყველა საერთაშორისო ფორუმზე ეხლა უკვე ანაკლის სპორტი განიხილება როგორც დავშვათ ამ პროექტის შეჩერება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თქვა დარტყმა პროდასალური საქართველოს პროდასალური გაფრინებისთვის. რაც შეეხება ამ იმას, ახლა მე გულწრფელად გეტყვით. ამ სპეკულაციას მე გულწრფელად გეტყვით. შეიძლება 2-3 კაცი იყოს, მაგრამ ის მორჩილი, იცი არ ხო, აი შეიძლება რომ აღმოჩნდა მიუხედავად იმისა, ოცნებაში ესაც აღმოჩნდა შინაგანი წესიერი ადამიანი. წერტილი. ამას გაგრძელებელი ვერ ექნება. შინაგანად თუ არის ადამიანი წესიერის, ან არის, ან არ არის. ან არის ოცნებაში, ან არ არის. რომ შესაძლებელი იყო რომ ეს ადამიანები აი მახსოვს რაღაც ერთი პერიოდი იყო რაღაც გადაჭარბებული მგრძნობელობა თუ არ ვიცი როგორ თქვა რომ აი გადაჭარბება აი ეს ადამიანი გამორჩეულია თქვა უმრავლესობაში მაგრამ ზოგადად ერთი რამე უნდა გავიგოს ძალიან კარგად მაგალითად ხო არ მინდოდა ეხა დასახელება არ მინდოდა სახელი და გვარი მაგრამ რეალურად ნახეთ როგორ ხდება ბიძინა ივანიშვილს და მის მმართველობის სტილს ზოგადად ახასიათებს აი ბოლო პერიოდში და ბოლო ჟამზე საუბრობ სრული მონამორჩილი უმრავლესობა. ესეთი ადამიანები მოსწონს მას გარშემო. მაგალითად, ხო, გახარიას დანიშნა ღარიბაშვილი თავდაცვის მინისტრად, რომელიც არის ესენგეში შესვლაზე ძალიან დიდი სხვაობაა გახარიას თავი დავანებოთ. მე მაგალითად აი როცა ამ სპეკულაციებში კი არა და განსჯაში ვართ ბოლო დანიშნების. მე გახარიას დანიშნაზე ბევრად ნაკლებად თუ თანაბარი ზომის ბოროტებად არა მიმაჩნია მაგალითად შენას ბოდიში თავდაცვის მინისტრად ეს არის ახლა ზუსტად მაგას ვამბობდი არამხოლოდ ჩვენი პროდასალური კურსისთვის ეს არის ძალიან ძიმე და დამაზიანებელი და ამაზე ეთყობა ახლა ჩვენ მე ამ სტუდიაში ზუსტად ვისაუბრე გახარიას და უშუალოდ გაპრემიერ-მინისტრება რატომ მოუნდა ბიძინა ივანიშვილს და ჩვენ დავინახეთ ტრიადა ხო რეალურად ახლა გომელაური და ღარიბაშვილი არავითარ შემთხვევაში
გახარიას არ დაემორჩილებიან, ეს ერთმნიშვნელოვანია, ხო? ეს არის ტრიადა, გახარია, გომელაური, ღარიბაშვილი, რომელიც რეალურად, რომელზეც ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი და გომელაური შინაგან საქმეთა მინისტრობაზე ბევრად დიდი ბოროტება არის, პრინციპში ჩემი აზრით ღარიბაშვილის თავდაცვის დააშენოს პრორუსული ასევე და უშუალოდ რაღაცა თავისი ინტერესები, რომლისთვისაც ცდილობს ძალაუფლების შენარჩუნებას. აი ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ყველაფერი ეს აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით ორება დაიწყო ზუსტად ძალადობით, სალომე ზურაბიშვილის გაპრეზიდენტებით, რომელმაც ამ ადამიანმა მოახდინა საერთაშორისო სამართლის ნორმის უმძიმესი ფორმით ინტერპრეტაცია, მაშინ როდესაც ჩვენ დაგვაბრალა მართლაც სამხედრო აგრესია და ეს არის შეუქცევადი პროცესია რეალურად ეხლა ამ ეტაპზე. ამიტომ მეორე ეს იყო გავრილოვის ძალიან დიდი და მკვეთრი ნაბიჯი გავრილოვის ღამე და რეალურად ეხლა მოდის ვთქვათ გავრილოვი ვინ შემოიყვანა ქვეყანაში. მაშინ როდესაც ჩვენ ვაფრთხილებით ყველა ერთად რომ ძალიან ბევრი განცხადებები იყო რომ მათ შორის გახარია, მათ შორის ვისი დავალებით, ბიძინა ივანიშვილის დავალებით. ამიტომ იმაზე არაერთი თვე და ეს 2013 წლიდან სერგო, ეს იყო 2013 წლიდან, მათ შორის 2013 წელს ჩვენი განცხადებები და მათ შორის ქუცნაშვილის განცხადება 2013 წელს ესეთი ტიპის ასრიალება ქართულ ოცნებას არ ქონია გავრილოვზე. ხო? მიუხედავად იმისა, რომ ის აქ იყო, არ მჯდარა ეხლა ფორმალურად რო ვთქვა, ზოგადად გამოსახულია სავარძელში, მაგრამ აქ იყო საქართველოს ტერიტორიაზე. ეს მოხდა 2018 წელს, ხო? რატომ 2019 წელს, ბოდიში, რატომ მოხდა თქვენი აზრით ეს 2019 წელს, რა იყო ამის გამომწვევი? მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ გავრილოვი ზოგადად გამოსახულია სავარძელში, ოპოზიციის განსხვავებული აქტივობა ასე შემდეგ, მაგრამ მაინც ეს არ მოხდა 2013 წელს და მოხდა 2019 წელს. გუშინდელი მიტინგიც, რომელიც პრინციპში ძალიან მოკლებული იყო საინფორმაციო მხარდაჭერას, იმიტომ რომ არ იყო მთავარი პლატფორმა, რომელიც ამას აკეთებდა ხოლმე, მაგრამ მაინც შედგა თან იმაზე უფრო უკეთესად, ვიდრე ვინმეს წარმოედგინა დარწმუნებული ვარ ხელისუფლებასაც. როგორ ფიქრობთ, ეს ბიძინა ივანიშვილის არამხოლოდ მორალური დაძველების, არამედ მის მიმართ უკვე ძალიან მძიმე აგრესიული დამოკიდებულების ბრალი ხო არ არის ქართული ელექტორატის მხრიდანაც? პირველ რიგში ეგ მუშაობს რასაკვირველია, პირველ წლებში პოპულარობა რასაკვირველი იყო საკმაოდ დიდი და მოლოდინებიც იყო და სხვა შორის იგივე ქართულ ოცნებაში ისეთი ძალების როგორც იყო იგივე რესპუბლიკელების და სხვების საზოგადოება თავს უფრო მაგხრივ გარკვეულწილად, მე კი ვთქვათ, სხვანაირად ვფიქრობდი, მაგრამ უფრო დაცულად გრძნობდა, ხო? მაგის დასავლური ვექტორის თვალსაზრისით. შემდეგში ეს არის, ღია თავისთავად იგივე სალომე ზურაბიშვილის გამოჩენა და ის კამპანია მთლიანად, როდესაც მთელ ერს ეუნები, რომ შენ ხარ დანაშავე, იმაში რომ ომი დაიწყო და ოკუპაციაში ხარ შენ დანაშავე, ეს იყო უკვე დიდი გამოწვევა, რომელიც საზოგადოების მიმართისა. და კიდე ერთი რაც რა მოხდა, რატო გამოაგორა ეს ქალი? საერთოდ რა შეიცვალა აი ამ სალომე ზურაბიშვილის კამპანიიდან 2018 წლის ზაფხულში, რა შეიცვალა ისეთი ამ ქვეყანაში და შეიძლება მის ფარგლებს გარეთაც, როცა დაიწყო ესეთი ღია, მათ შორის მისთვის ძალიან წამგებიანი ანტიდასავლური და პრორუსული კამპანიის წარმოება. უფრო ნაკლებად ანტიდასავლური ღიად, მაგრამ პრორუსულის ნამდვილად. მე მგონია, როდესაც ხარ, ასე ვთქვათ, პოპულარული და შენი რეიტინგი ძალიან მაღლა არის, შენ ასე ვთქვათ, თავისუფლად გრძნობ თავს და ვთქვათ, უფრო წყნარად შეგიძლია იყო და წყნარად მაგალითად იგივე ძალაუფლებასთან მიმართებაში შეიძლება უფრო ასე ვთქვათ, რბილად იყო რა. როგორც კი შენ გჭირდება ძალაუფლების შენარჩუნება და მიდიხარ ბოლოსკენ, შემდეგ შენ გჭირდება რუსეთი. გავლენის ცენტრი, რომელიც ამ შემთხვევაში რუსეთია. ესე დაემართა სხვათა შორის, კარგად გახსოვთ თქვენ შევარნაძესაც. შევარნაძე, რომელიც ითვლებოდა უფრო პროდასავლურად, ბოლოში ფაქტობრივად ესე დაემართა წინა ხელისუფლებასაც, რომელმაც მიმართა დასავლეთს, მაგრამ იმან უთხრა ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. ხო, მაგრამ ის დარჩა ამ გავლენის ცენტრი იყო სხვა და ზუსტად მან გააცნობიერა და გადასცა ხელისუფლებას ზუსტადაც რომ პირიქით რამე ვთქვი, გავლენის ცენტრის ანუ ხელისუფლების დაკარგვა ყველა ხელისუფლების უწკივნეულია, ხო? წინა ხელისუფლებისაც ეგრე იყო და ალბათ როცა პრობლემები დაინახა და ხელისუფლების შენარჩუნება მოუნდა როგორც ყველა ხელისუფლებას სამყაროში და არა მხოლოდ წინას მან ფასად ეს დამოკიდებულია ზუსტად იმაზე რომელი გავლენის ცენტრის ხარ ჩამოყალიბებული მან
როგორც ჩანს ვექტორები წაიღო თავის გავლენის ცენტრისკენ, რომელიც აიღო მოსკოვში. იქიდან მიიღო ღია პასუხი. და ეს და ხელისუფლება დემოკრატიულად უნდა შეიცვალოს. ანუ იქ გასაგები იყო რაც თქვეს იმ ხელისუფლების წარმატებაც კი იყო გადაბარება, ხო, წარმატება იყო და პოლიტიკის გაგრძელებაც, ანუ ისტორიული. შემდეგ იგივე ვინც ცვლი ის არა, იგივე შევარდნაძე და შემდეგ ის ძალა საერთოდ ამოვარდა, გაქრა, ხო? ანუ მოდი ესე შევთანხმდეთ, რომ ყველა დასასრულს როგორც კი ხედავს, უბრუნდება თავის დასასრულს, ხო? შევარდნაძეც და ამ შემთხვევაში ესეც. დაუბრუნდა ეს ხელისუფლება რუსეთს. როგორ პროგნოზირებთ? არა, მე ხარ ჩვენ როგორ უნდა არ წაგვიყვანოს იმ რუსეთში, რასაც თვითონ დაუბრუნდა, თორე შევარდნაძეც რო 2003 წლის რევოლუცია დაემარცხებინა, მოდი ასე ვთქვათ, ალბათ ჩვენ მაშინაც რუსეთში აღმოჩნდებოდით, ხო? ეხლა რო იგივე მოხდეს, მაგრამ გაიმარჯვონ არა პროდასავლურმა ძალებმა, ჩვენ აღმოჩნდებით რუსეთში. ეს სიტუაცია, აი ამ სიტუაციიდან როგორ უნდა გამოვიდეთ ყველანი, ვინც გულშემატკივრობთ დასავლურ საქართველოს. პირველ რიგში, მოდით ესე ვთქვათ, ახლა რეალურად ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვითქვავს, რომ ქართული ოცნება პრაქტიკულად და პატრიოტთა ალიანსი ერთ ნავში სხედან. და ესეა. მე მგონია, რომ ქართული ოცნება ესე იყო, იმიტომ რომ პატრიოტთა ალიანსი იმიტოა პარლამენტში, რომ ბიზნესმენებმა გადაწყვეტა. დიდი პრორუსული ძალა ქართული ოცნება არის თუ არა თქვენი აზრით? რასაკურველია? თქვენი აზრით? რასაკურველია? ამაზე უფრო ერთმნიშვნელოვნად შეცვალა ვექტორი, ვექტორი, და მთელი ზაფხულის ამას და ბოლოს მოდით ესე ვთქვათ. ჯერ ხატიას დავამთავრებიოთ და კიდე ერთი ბლიც შეკითხვა, ამაზე უფრო პრორუსული მთავრობა თუ გახსენდებათ? არ ყოფილა ნახე. ხო, პატრიოტთა ალიანსი და მათ შორის მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ პატრიოტთა ალიანსი არის პარლამენტში და ირმა ინაშვილი არის ვიცე-სპიკერი საქართველოს პარლამენტის და სწორედ იმიტომ არიან ისინი პარლამენტში, რომ ბიძინა ივანიშვილს უნდოდა ესე. ეს არის რეალურად. ამიტომ იმის თქვა, რომ რეალურად ჩვენ და საზოგადოების დიდმა ნაწილმა დაინახა დიახ, ეს რეალური პრობლემები უფრო აშკარად, იმიტომ რომ სწორედ ძალიან ბევრი მიზეზის გამო ნიკა მათ შორის პროდასავლური ოპოზიციის აქტიურობის გამო ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ. ამიტომ რეალურად გავრილოვი დიახ იყო სიმბოლო, მაგრამ მთელი ეს პროცესები, მთელი და უშუალოდ შეუქცევადად რაც ხდებოდა ბოლო წლების მანძილზე, ხა კი ასოცირების ხელშეკრულება იყო, რაც რეალურად ხა ინერციით და ხა წარმოუდგენელი იყო ამ ასოცირების ხელშეკრულების შებრუნება რეალურად. და შემდეგ უკვე ბიძინა ივანიშვილის დაღმავალ პერიოდში მან დაინახა, რომ ძალაუფლების შესანარჩუნებლად სიმძიმის ცენტრის პროდასავლურ ასე ვთქვათ ვექტორზე დარჩენა მას არაფერს არ მისცემს, ხო? იმიტომ რომ აი რატო არ მისცემს? იმიტომ რომ მისი რეალურად მისი მმართველობის სტილი არ შეესაბამება იმ ფასეულობებს, სადაც არის დასავლეთი. ამიტომ ერთია, მაგრამ არ დარჩენა ხო ძალიან ბევრს დააკლევს პოტენციურად. ხო, ეხლა რაც შეეხება სხვა შორის, როდესაც ბიძინა ივანიშვილზე ვსაუბრობთ, გარდა იმისა, რომ იგი დაუშვათ ოლიგარქია, მას ესეთი რუსული მმართველობის სტილი აქვს, რომ გამორჩეულად მას არ ესმის რა არის დასავლეთი, ზოგადად და რა ფასეულობები შეიძლება ქონდეს და რატომ არის მნიშვნელოვანი და უშუალოდ იზღირებულებები და ფასეულობები, რომ ჩვენ ვიბრძვით და უშუალოდ სხვადასხვა კუთხიდან, მაგრამ და წახნაგიდან, მაგრამ მაინც ვიბრძვით, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იგი არის გარკვეულწილად ადამიანი, რომელიც თავისებურად და ძალიან ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, არასწორად უყურებს ზოგადად თავის სახელმწიფოს, სადაც ჩვენ ყველა ვცხოვრობთ. ანუ სახელმწიფო მას მიაჩნია, რომ ეს არ არის სახელმწიფო, დიახ, ეს უნდა იყოს რაღაცა ტერიტორია, რომელშიც ის გადაადგილებს ყველაფერს, ეს ტერიტორია უნდა შემოღობილია, დაუშვათ რაღაცა ფაქტი, ესე უყურებს იგი და რეალურად ესე ფიქრობს, რომ ეხლა მე ამას ვიზავ, ეს რა და არავითარი მნიშვნელობა არ აქვს დაუშვათ რა. ხო, არა, დასავლეთმა დააყენა თუ არა ბიძინა ივანიშვილი არჩევანის წინაშე. თქვენ როგორ ხედავთ? ან ჩვენ, ან რუსეთი. ესეთი არჩევანი ყოფილა თუ არა ჯერჯერობით? ზუსტად მან მივდივარ. რამოდენიმე თუ ერთი კვირის წინ, როდესაც დიდი კონფერენცია ტარდებოდა თბილისში, როდესაც ხა ჩვენ თვალწინ შემოიჭრა ირმა ინაშვილი და ყველა უკვე აშკარა იყო, რომ ერთ ნავში ქართული ოცნება და პატრიოტთა ალიანსი და უკვე აშკარა იყო, რა დატვირთვით შემოიჭრა ირმა ინაშვილი კონფერენციაზე.
მას შემდეგ ნიკა ძალიან ძიმე საერთაშორისო გზავნილები დაიბეჭდა. ხო, ეს იყო დევიდ კრემერის სტატია, რომელიც პირდაპირ ხა მათ შემდეგ გასაუბრება ჰქონდა და მართლაც რაღაცა განსაკუთრება ჰქონდა. მათ შორის დღეს გამოქვეყნდა ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო სტატია ეს Washington Free Beacon, რომელშიც პირდაპირ არის ხო, ძალიან ესეთი სათაური აქვს, მაგალითად საქართველოში როგორ უნდა დაუპირისპირდეს ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს. და იქ იყო გაშლილია უსაფრთხოების თემა, მათ შორის ანაკლიის სპორტი, გაშლილია ქართული დემოკრატიის გაძლიერება, როგორც თავისუფლებისთვის, ასე ვთქვათ, მოძრაობის ქარბორბალა თავისუფლებისკენ მიმავალი და მათ შორის რეალურად ზუსტად ეს საწყისი, რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ეს საწყისი არის ის, რომ ეს რეჟიმი, ამ რეჟიმმა ხელისუფლება უნდა გადააბაროს, დიახ და დემოკრატიულად უნდა შეიცვალოს არჩევნები და ამაზე აპელირება იყო იქ პროდასალური ოპოზიციის, ასე ვთქვათ, გზავნილებზეც, ესეც იყო ძალიან კარგად გაშლილი. ამიტომ ეს რამდენიმე, ასე ვთქვათ, და როიტერში სხვაშორის ძალიან კარგად გაშუქდა მაგალითად გუშინდელი აქცია. იყო საუბარი ამერიკის შეერთებული შტატების წელიწადნახევრიან ველჩობაზე იყო საუბარი. კი, იყო ბოლო სტატიაში ახლა აგრიმანის არმიცემაზე იყო სხვაშორის ამაზე ეხლა უფრო გააქტიურდა საუბარი, მათ შორის ჩვენს მეგობრების წრეში, როდესაც რეალურად უკვე ყველა მიცის პრაქტიკულად ჩვენს მეგობრებს გულისხმობ, რომ საქართველოში ელჩის კანდიდატურა, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კანდიდატურა დაიბლოკა ერთი ადამიანის მიერ. რეალურად და საქართველოში ხდება ის, რაც აზიანებს არა მხოლოდ ქვეყნის დემოკრატიას, არამედ უსაფრთხოებას, ხო? ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, უნდა მოიმოქმედოს ჩვენმა დასავლელმა პარტნიორმა, უმთავრესმა და სხვებმაც, რომ ჩვენ მივიღოთ როგორც მინიმუმ დემოკრატიული არჩევნები მაინც. პირველ რიგში, რასაც აკეთებს და მე ეს არის, ხო, ნუ მოდით ესე შევხედოთ, პირველ რიგში ეს არის ოპტიმისტური შეფასებებში, რომ ამ წუთში რამეს აკეთებს ძალიან იმდენად მნიშვნელოვანს, რასაც აკეთებდა თუნდაც ძალიან პროდასავლური წინა ხელისუფლების დროს. მე გეთანხმები ნაწილობრივ, მაგრამ მოდით ესე გავშალოთ, ზოგადად გეოპოლიტიკური სიტუაცია, ზოგადად რეგიონში ძალიან მძიმე და იმაშიც გეთანხმები, რომ საერთაშორისო გზავნილები ჩვენი პარტნიორებისგან უფრო უნდა იყოს ასე ვთქვათ ძალიან მკაფიო. თუმცა ეს ჩვენ დავინახეთ ბოლო რამდენიმე კვირის მანძილზე. მე მოვიყვანე მაგალითები, პირველ რიგში თუნდაც საერთაშორისო კონფერენცია, არა მხოლოდ საერთაშორისო კონფერენცია, სადაც ყველა ახლა როგორც იყო მგონი და ჩვენ ყველა მოვისმინეს ჩვენი პარტნიორების გზავნილები, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს და თუნდაც უსაფრთხოების საკითხები, მაგალითად რამდენიმე დღის წინ მე გახდით უკრაინაში იესის კონფერენციაზე და ერთ-ერთ პანელზე განიხილებოდა უკრაინა რუსეთის თან კონფლიქტი და ზოგადად დაუშვათ ეს საკითხი, უსაფრთხოების საკითხი და იქ იყო ძალიან ბევრი საუბარი, მათ შორის ისტორიული მომენტიდან 2008 წლიდან, როდესაც ეხლა მიმდინარეობს დაუშვათ თუნდაც სხვადასხვა მიმართულებით დონბასში რაღაც მინსკის ასე ვთქვათ მოლაპარაკებების უფრო აქცენტირება, გაძლიერება და ასე შემდეგ ამაზე საუბარი 2008 წლის კონტექსტში, მათ შორის ჩვენმა ამერიკელებმა პარტნიორებმა ძალიან ბევრჯერ ახსენეს საქართველოს და ძალიან ვრცელი საუბარი იყო რამოდენიმე ესე ვთქვათ ყოფილი სამხედროს მხრიდან ანაკლიის სპორტის ძიმე ასე ვთქვათ კონფერენცია, სადაც გაჟღერდა რომ სკანდალურია საფრანგეთის და გერმანიის დამოკიდებულება უკრაინის მიმართ, იმიტომ ისინი თხოვენ დათმობას რუსეთის მიმართ. არა მხოლოდ ეს განხილვა მიმდინარეობს ძალიან დიდი ხანი, მას ამ ფორმულას უწოდებენ შტაინმაიერის ფორმულას, როგორც მოგეხსენებათ, კი. და არც ის სასიამოვნოა ქართველების ყურესთვის ბატონ შტაინმაიერის გვარის მოსმენა პირდაპირ გეტყვით ქართულ დემოკრატიაში მისი ღვაწლის გამო. ჯერჯერობით რეალური საბოლოო ფორმულირება არ არის. განხილვა ხო არ ემუქრება პროდასავლელ, მკაფიოდ პროდასავლელ სერბო. მკაფიოდ პროდასავლელ ყველაფერში ამის ღიად მაჩვენებელ ქართველებს და არა მხოლოდ დღეს. წლების განმავლობაში დასავლეთით და მისი როლით აი ამ მოდი ასე ვთქვათ პირდაპირ ძალიან მძიმედ დასამარცხებელ ურჩხულთან ბრძოლაში, რასაც ქვია ანტიდემოკრატიული, ანტიხუმანიური, ძალიან ბევრი ფულის მქონე ოლიგარქი.
არ მგონია და მე საკმაოდ ოპტიმისტურად ვარ განწყობილი რამდენიმე მიზეზის გამო. პირველი, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ რა ასაკეთებს ახლა დასავლეთი, კი შეიძლება ჩვენ რაღაც მე თქვენ გეკითხებით, მე არ ვამბობ. ხო, არა, უფრო მეტი გვინდა, მაგრამ ჩვენ უნდა გვახსოვდეს და თქვენ მithumetes გახსოვთ, რომ 2003 წლის ვარდების რევოლუცია გააკეთა ქართულმა ხალხმა. და არანაირი ეს რაღაც შეთქმულების თეორია, რომ ვიღაცა გააკეთა, თქვა ამერიკელებმა და მე ეს გააკეთა ქართულმა ხალხმა. შემდეგ აჭარის მოვლენებიც ეს გააკეთა ქართულმა ხალხმა და იმჟამინდელმა ხელისუფლებამ და მას ჰქონდა მხარდაჭერა და მაგრამ სერგო ბევრი რო არ გავაგრძელოთ აბსოლუტურად მესმის აბსოლუტურად სწორი იდეა მაგრამ შეხედეთ რა თქვით თქვენ თვითონაც ესეც ხო წამოწდენ არ იყოს შეგნებულად თქვით ეს მითებიო მითები რატო იბადება იმიტომ რომ ესე უნდა რომ ხალხს ხედავდეს მას უნდა ხედავდეს რომ კეთილმა დასავლეთმა ეს გაგვაკეთებინა ეს ხო შემთხვევით არ მომხდარა რასაკვირველი ეს იყო რომ ვიღაცამ არა ეს გააკეთა ქართულმა ხალხმა და კონკრეტულმა მოძრაობამ კეთილი დასავლეთის ხატი რომელიც დღემდე ძალიან მყარია ჩვენში მაგრამ დღემდე ბევრად უფრო მეტად უტევს რუსეთი და მოდი ვთქვათ პირდაპირ რომ დღეს რუსეთი ბევრად უფრო ეფექტიანია ამ ჩვენს ქვეყანაში არა ფიშოლობა რა მეთოდით როდესაც ვამბობ 20 ივნისს იყო პრორუსული პოლიტიკის მარცხის, იყო პრორუსული პოლიტიკის მარცხი არის, ხო? ნახეთ რა იყო იმ დღეს გარდა იმისა, რომ მართლაც მოუხერხდა ის, რომ გავრილოვი გაძევებული იქნა საქართველოსთან, ჩვენ ქართულ ოცნებას, ხელისუფლებას გავაძევებინეთ ფაქტობრივად. და კიდევ ერთ რაღაცას ამ დროს გამოვიდა მართლაც ერთი უნიშნულოვანესი რაღაცა რო არ გამოგჩეს, გამოვიდა სრულიად ახალი მოთამაშე, ეს არის ახალგაზრდობა. ეს ხო არ არის, ეს ქართველი ხალხია. სერგო, მაშინ მაგაზე ვიყამართოთ. ეხლა ისე არ გამომივიდეს, რომ მე დასავლეთის წინააღმდეგ და თქვენ მას იცავთ. მე მინდა რომ სიმულაცია გავაკეთოთ ამ დებატების. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი თქვენ გახსოვთ და მithumetes თქვენ გახსოვთ, როდესაც აი ამ რა გაბუნიას გინების გამო პირდაპირ დაიპყრეს რუსთაველი, უნდათ რომ დამდგარიყვნენ და გაეძევებინათ ეს ახალგაზრდები და ის ღამეც ქართველმა ხალხმა და ახალგაზრდებმა მოუგეს პირწმინდად, როდესაც შეძლეს რომ დილისთვის მათ მოუწიათ თავიანთი შემოშვებული, ასე ვთქვათ, მოძალადეების და პროპუტინისტური ძალების უკან გაყვანა. ის ღამე იყო მოგება. ამიტომ მე ესე კი გეთანხმებით რომ იყო მართლა, ასე ვთქვათ, როგორც ბალტიისპირეთში და ესტონელებმა იციან, საბჭოთა თვე ასე ვთქვათ, ზაფხული და აგვისტო, როდესაც საშინელებები აკეთეს და ბოლოს ეს დაგვირგვინდა მართლა გახარიას დანიშნულით რა იყო? დასავლეთში მას უწოდეს მოსკოვის კაცი, ხო? და გავრილოვი მეესალმა. ამაზე უფრო უარეს შეიძლება მაგრამ მიუხედავად ამისა, რაკიღა მაგ თემას შევეხეთ, მაშინ განვიხილოთ. რაკიღა რუსული პოლიტიკის მარცხი იყო სინამდვილეში რუსული პოლიტიკის მარცხი იყო, ქართველი ხალხის ნება იყო ეგეთი ისეთ ყოფილი. მოდი ხომ ნახოთ როგორ შემოbrunდა პოლიტიკური ისტაბლიშმენტის მიერ ეს ყველაფერი, როგორც შიდა, ასევე გარე პოლიტიკური ისტაბლიშმენტის შემოbrunება როგორ მოახდინეს. 8 ნოემბერს თქვენ გახსოვთ, რომ 7 ნოემბრის მერე, ავარც ახსენებელი 7 ნოემბრის მერე იყო 50 განცხადება ალბათ მეორე დღეს და ძალიან ძიმე მუშაობა დიპლომატიური კორპუსის. თქვენ 21 ივნისს რაიმე განცხადება, რომელიმე დიპლომატის სადმე მისვლა გინახავთ? გაგიგიათ ამ რამის იყო საელჩოს განცხადებები, იყო საელჩო ზუსტად ხა შეიძლება დავუშვათ ესეთი ფრაზეოლოგია ვერ გავიხსენო და ციტატა, მაგრამ როგორც მახსოვს იყო განცხადებები, მაგრამ უფრო დაკვირვებით, ასე ვთქვათ, დაკვირვებითის მიმართულებების, ცოტა თხილი შეფასებით რო ვთქვათ, მაგრამ ნიკა სავსებით მესმის დავუშვათ. შეფასება არ მახსოვს, მე მედიაში მუშაობ. სავსებით მესმის დაუშვათ ამას დავამატოთ ის რომ დასავლეთმავე დახურა მთავარი დასავლური პლატფორმა იმავე თვეს რუსთავიორს გულისხმობ გავაგზელოთ ეს ჩამონათვალი და დღემდე განცხადება პრინციპში არ ყოფილა არაფერთან დაკავშირებით რაც ამ წუთში მე ვილაპარაკე მე არ ვცდილობ იმის გაკრიტიკებას კი არა და იმისთვის შავი ლაქის მიცხებას ვისაც მე
ძალიან დიდი ხნის განმავლობაში შეგნებულად ვუთმობ ჩემი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვან და ღირებულ ნაწილს. მარტო იმიტომ, რომ ამას ვაკეთებ ჩემი სამშობლოსთვის, იმიტომ რომ ვხედავ ჩემს სამშობლოს ზუსტად იმ ოჯახში. შენ ხედავს სად არის სიმართლე და სად მე არის მაქვს მნიშვნელოვანი ჩვენი ჩემი ადგილი. აზრით, მე როგორც ყველა ქართველ პატრიოტს, მე მაქვს უკმარობის გრძნობა თუ ბრაზის არა, იმითი რომ რუსეთი დღეს მუშაობს 10-ჯერ უფრო ეფექტიანად ადგილზე, ვიდრე მუშაობს 10-ჯერ უფრო დიდი შესაძლებლობის მქონე ქვეყანა სახელად ამერიკის შეერთებული შტატები, აქვე ადგილზე და ასევე ევროკავშირი. მე მაქვს ამის მიმართ ძალიან სერიოზულად მძიმე დამოკიდებულება და ბრაზი. მე ეს არ მყოფნის, იმიტომ რომ ზუსტად ის ქვეყანა მიმაჩნია ამ ქვეყნის ჩემი სამშობლოს მომავლის მთავარ გარანტად. ამიტომ მე მჭირდება ეს ამ ქვეყანაში, ეს ჭირდება ჩემს შვილებს, თქვენ შვილებს, თქვენ შვილებს და ეს ჭირდება ამ ქვეყანას. რას ვიღებთ სანაცვლოდ? ჩვენ ვიღებთ სანაცვლოდ რუსეთის ინფილტრაციას უდიდესი ტემპებით, აბსოლუტურად ყველა ლეველზე და ეხლა უკვე მივიღეთ პრემიერ-მინისტრის დონეზე, ალბათ ამ ქვეყნის ისტორიაში პირველად. რას ესაუბრებით თქვენს დასავლელ პარტნიორებს ამასთან დაკავშირებით? შეიძლება ორი სიტყვით. მე აბსოლუტურად მესმის, რასაც ასე ვთქვათ, ამბობ და მესმის გულის წყრომა არა, უბრალოდ წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ ხომ არ აღმოჩნდა საქართველოს პატრიოტების დიდი ნაწილი და პროდასავლური, ასე ვთქვათ, არა მხოლოდ ამორჩევლები, ადამიანები, ვისაც თავისუფლება უნდა ვთქვათ, მარტო დიდ მტერთან ჭიდილში. შეიძლება გქონდეს ესეთი განცდა, მაგრამ მე მაგალითად ჩემი გულწრფელი მოსაზრება არის შემდეგი. პირველ რიგში არ არის დავესესხები და აუცილებლად უნდა თქვა ეს ციტატა, რომ თავისუფლება არ არის ის, რაც გააქვს რეალურად. თავისუფლება არის ის, რისი მოპოვებისთვის გიწევს ბრძოლა ყოველ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენი თავისუფლება, რასაკვირველია, ეს არის არა მხოლოდ რაღაც განყენებული გრძნობა, მაგრამ ჩვენი თავისუფლება ეს არის რეალურად ის, რასაც შენ ამბობ, ნიკა. ჩვენი თავისუფლება არის ის, რომ დავიმკვიდროთ და ადგილი იქ, სადაც ჩვენ გვეკუთვნის, მოვიპოვოთ სიმართლე, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის, ვიბრძოლოთ იმისთვის, რაც მიგვაჩნია ჩვენი მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, არა მხოლოდ საწყისად, არამედ განვითარებად და ყველაზე მნიშვნელოვანი დასავლეთი როგორც ასეთი, ხო? მოდით აი დაუბრუნდეთ კიდევ რუსთავი ორის ასე ვთქვათ ამბავს, რომელზეც ნამდვილად ყველას ჰქონდა გულწრფელი აღშფოთებაც არა, რაღაცა მართლაც შეიძლება გარკვეულწილად იმედგაცრუება, მაგრამ დასავლეთი ეს არ არის მხოლოდ ინსტიტუტები. დასავლეთი ეს არის რეალურად თავისუფლება, რომლის პირველი დამცველი და მომპოვებელიც დავეთანხმების ერგოს და მათ შორის დაუშვათ ყველა დიდ მოაზროვნეს ალბათ, რომელიც ამაზე წეს, რომ თავისუფლება ჩვენში უნდა პირდაპირ ილაპარაკოთ და ენის მოჩვენით არა. ღიად რომ მითხრათ, ეს ტექსტი ქართველ. ეხლა ქართველ პატრიოტებს, რომლებიც ელოდებიან დახმარებას. მოდი ასე ვთქვათ, იმ განსაცდელთან პირისპირ ხატია, რომელიც ძალიან მძიმეა ახალი დემოკრატიისთვის. ამიტომ ენის მოჩლექვით საუბარი არ არის. ეს არის ის, რომ პირდაპირ აი ესე მივდივარ მაგამდე. ჩვენ განხიბლა დასავლეთში კი არ უნდა დაგვემართოს. ჩვენ რეალურად იმისთვის უნდა ვიბრძოლოთ, რომ ყველაზე უფრო საინტერესო როგორც თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანები გავხდეთ კიდევ უფრო საინტერესო. ეს უნდა როგორც მინიმუმ ორჯერ ვიფიქროთ, ვიდრე რუსეთის ოლიგარქს მივცემთ ხმას. გეთახვებით იმაში, რომ შესაძლებელია რაღაც ადამიანებს ეგონოთ უფრო პირდაპირ სურდეთ, უფრო პირდაპირ შეიძლება იყოს რაღაც იმედგაცრუება, მაგრამ რეალურად ეს იმედგაცრუება შეიძლება მე აკუმულირდეს იმაში, რომ მართლა კიდევ მივიღოთ, ასე ვთქვათ, უფრო დიდი რუსული შემოტევა. ამიტომ ჩემი მოსაზრება კიდევ გიმოვით, გულწრფელი მოსაზრება. შეიძლება იმიტომ იყოს გაჩერებული, რომ კიდევ უფრო მეტი ინფილტრაცია არ მოხდეს რუსეთში. არა, ოლიგარქს რა უნდა? ოლიგარქს უნდა უიმედობა, ნიჰილიზმი, ოლიგარქს უნდა ის, რომ ადამიანებს დაემართოთ ზოგადად მართლაც განხილვა იმაში, რაც არის აზრით, მაგრამ ამაზე გავაგზავნოთ. ამიტომ ეს სიტყვა ახლა ჩავიწერ. მივდიოდი ზუსტად იმ ბოლო ასე ვთქვათ გზავნილამდე, რომელიც რეალურად მნიშვნელოვანია. მე მივდიოდი იქამდე ნიკა დასკვნით, რომ რეალურად თავისუფლებისთვის ბრძოლა რთულია, მაგრამ განხიბლა იმაში, რაც ჩვენ გვინდა და სადაც ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს. ვერ ვილაპარაკებ განხიბლაზე 20 ივნისის შემდეგ და იმ ახალგაზრდების ნახვის
შემდეგ, რაც ჩვენ ნახეთ. რა სრულიად ახალი ადამიანები გამოვიდა და სხვათა შორის ეს ახალგაზრდები არიან დასავლეთ. დასავლეთ სადაც ჩვენ სხვა არა. ეს ადამიანები არ არის. ჩვენ ეს ცოტა პოსტსაბჭოთა ესე ვლაპარაკობთ, აი დასავლეთი იქ არა. ეს ახალგაზრდები უკვე ჩვენს გეოპოლიტიკურ ეს ადამიანები არიან ახალგაზრდები დასავლეთი, რომლებიც არ დაუშვებენ სხვა რაღაცას, მათ ერთხელ არ დაუშვეს მთელი ზაფხულის განმავლობაში მართლაც იბრძოდნენ და ეს ბრძოლა გაგრძელდება და ამათში მივხედავ და მთელ საზოგადოებაში იგივე იმ ადამიანებში, რომლებიც გუშინ იყვნენ და აპროტესტებდნენ. ის რომ ხანდახან დასავლეთი თქვენ გაიხსენეთ 2008 წელი ჩვენს მიმართ უფრო მომთხოვნი იყვნენ ვიდრე ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ეს გარკვეულწილად, შეიძლება საწყენი, მაგრამ გასაგები არის, იმიტომ რომ ჩვენი ხარ სრული მოკავშირეები და ჩვენ გქონდა წითელი ხაზები. ესენი არ არიან მოკავშირეები, ამათ არ ელაპარაკებიან როგორც მოკავშირეები. ხელისუფლებას უბიძგებს იქიდან რომ არ იყოს მოკავშირეები. ოღონდ ერთმნიშვნელოვნად ვიტყვი, რომ ის თაობა და ის ეხლა ვიტყვი განათლების სისტემა რაც შეიცვალა მაშინ იმ 9 წლის განმავლობაში და ეს ახალგაზრდები ხო მაშინ არიან გაზრდილები და ეს არის თაობა რომელსაც ჩვენ ვერც კი გავახსენებთ იმას რომ რაღაც ხთამით არიან მოწყობილები და რა და როგორ საერთოდ სხვა გარემოში გაიზარდნენ და ესენი არიან დასავლეთი და ესენი არ დაუთმობენ თავის წილ საქართველოს დასავლეთს ცეცხლიანისა მათ როიცოდეთ კითხოთ აბა გიორგი ჟავანაძეს რას ფიქრობს ახალგაზრდებზე იყო საუბარი და დასავლეთი განყელები ნამდვილად დასავლეთი ფასეულობები და ასე ამას ქვია ერთი მარტივი სიტყვა არის თავისუფლება რაც უნდა მოიპოვოთ ხათი გავიგეთ მაგრამ ჩვენ ვესაუბრებთ ახლა ადამიანებს რომლებიც ცხოვრობენ ამ ქვეყნის სხვადასხვა ტერიტორიებზე სხვადასხვა რეგიონებში სხვადასხვა სოციალურ მდგომარეობაში და ის რომ მათ ჭირდებათ ყარი მოკავშირეობა და მკაფიო სიცხადე იმაში თუ ეს ქვეყანა სად არის რას აკეთებს და ვინ უდგას მას მხარში ჯერ კიდევ საკუთარ თავში დასამარცხებელი აქვთ მითი დასავლეთი უფრო ძლიერია თუ რუსეთი და ამას ობიექტური წინაპირობები აქვს განასიმართლესთან ახლოს არის მაგრამ ეს მითები არსებობს ხო ამ ვითარებაში ჩვენ შეგიძლია საკითხი არ დავაყენოთ ესე მაგრამ ესეთი არის ფაქტობრივი მდგომარეობა რუსეთი ჩვეულებრივად მთელი ცივილიზებული სამყაროს მიერ რუსეთი და პუტინის მმართველობა არის ჩვეულებრივად არაცივილიზებული დიდი ბოროტება. არა ადამიანებს ვეუბნები. ამიტომ ესეთი დაყენება რეალურად ჩვენ ახლა არ მხოლოდ ადამიანებს ველაპარაკებით საქართველოს ტელემაყურებლებს, არამედ იმ ადამიანებსაც ვინც გვიყურებს ოღონდ არა საქართველოში. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ რეალობა ალბათ დამეთანხმებით რომ საქართველოში არსებობენ ძალიან დიდი რაოდენობით ადამიანები, რომლებიც დაიბადნენ საბჭოთა კავშირში, რომლებსაც აქვთ ზედმეტად გადაჭარბებული წარმოდგენა რუსეთზე, მათ შორის დასავლეთის მომხრეებს გულისხმობ, ღიად, გაუფარავად, თანმიმდევრულად, რომლებისთვისაც ნებისმიერი დათმობა დასავლეთის მხრიდან არის შიშის, მათ შორის ირაციონალური შიშის საფუძველი, რომ დიდი და დაუძლეველი რაღაც მოდის. ეს ჩვენ ვიცით, ეს არის რეალობა, ამიტომ ჩვენ გვჭირდება ძალიან ფუნდამენტური სვლა იქითკენ, რასაც ქვია დასავლეთი და როდესაც მთავრობა არ აკეთებს ამას, ჩვენ გვჭირდება ოპოზიციის ძალიან თანმიმდევრული და ფუნდამენტური სიძლიერე და იქით მიმართულებით სვლა და ასევე გვჭირდება დასავლელი პარტნიორების ძალიან თანმიმდევრული და ფუნდამენტური დახმარება. ეს არის მოცემულობა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით. ჩვენ უნდა გავიხსენოთ პრინციპში ამ წლების განმავლობაში, თუნდაც აი ამ ძიმე წლების განმავლობაში არ ყოფილა მეტნაკლებად საკმაოდ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები, სადაც დასავლეთი მთლიანად რაღაცნაირად არ დაუდგება, შენ მესმის რაზედაც შეიძლება თქვა, პრინციპში ყოველთვის თუნდაც ნულაზე არ არის საუბარი, მე გეუბნებით იმ განწყობებს, რომელიც საზოგადოებაში არსებობს. ყველა გადამწყვეტ მომენტში დასავლეთი იდგა და დგას ჩვენს გვერდზე. ჩვენ თვითონ ზაფხულის განმავლობაში თქვენ 20-ის შემდეგ განცხადებები, თუნდაც იგივე ნიკანორ მელიას დაკავებასთან დაკავშირებით გახსოვთ თქვენ როგორი განწყობა ქონდა თვითონ ხელისუფლება ნიკანორ მელიას იჭერდა. კი ბატონო, მეორე დღეს ვერ დაიჭერეს. ეგ ერთი. და იგივე ივანიშვილი, როდესაც ის ყველა იმ შემთხვევაში, როდესაც ხედავს ქართული ხალხის სერიოზულ აღშფოთებას, ეს იქნებოდა 20 ივნისი და ან
იგივე ავცი სარალიზესთან დაკავშირებით ის უკან იხევს. ყველა შემთხვევაში უკან იხევს. მესმის თავმზერა. 11% ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 71% ორი სიტყვა 71% არის რეალურად ის ადამიანები, რომელსაც უნდა თავისუფლება და უნდა დასავლეთი. არ ქონია ხელისუფლებას არასოდეს. გეთანხმებით სრულიად, მაგრამ არ შეიძლება ძალიან კარგი შეფასება, რამდენი პროცენტი ქონდა გუშინდელში. დასავლური ორიენტაციის მაღალი ციფრებით არ შეიძლება თავი მოიტყუოს არავინ, იმიტომ რომ ეს არის მოცემულობა დროის მდგომარეობით, მოცემულობები იცვლება იმის მიხედვით, თუ რა ხდება ძალების განმავლობაში შეთანხმებით ყველაფერში, მაგრამ ჩვენ არა მხოლოდ. დაწყებული ბრძოლა მივუყვანოთ ბოლომდე, მაგრამ ნახეთ, კიდევ მეორე, აი ადამიანები ხა შენ კითხულობ ძალიან გულდასმით, ჩვენი ტელემაყურებლის ძალიან მსმენელი კითხულობ, მაგრამ ნახეთ 71% სულხან-საბა ევროპაში მაგალითად ეს შემთხვევით რემისენციები არ არის არა 71% მიუხედავად ყველაფრისა მიუხედავად ეს ადამიანები ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა არის დასავლეთის ზოგადად თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანები მოდით ესე ვთქვათ ხო ამიტომ ეს ღირებულება ისევე როგორც გუშინდელი აქციის მუხტი არსად არ წავანი მოდით ვკითხოთ გუშინდელი აქციის მონაწილეს მუხტი და ასე შემდეგ როგორ იყო ეს ყველაფერი რა ბოლოდინები ჰქონდათ რა მიიღეს მაგრამ რაც თავარია რა გეგმები აქვთ გიორგი მჟავანაძე ერთ-ერთი ახალი სახე, ჩემთვის ძალიან საინტერესო. ამდენიმე დღის წინ გავიცანი და მიმაჩნია, რომ არა მხოლოდ ჩემთვის იქნება ის საინტერესო და ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვს ამ ადამიანს, რომ იყოს არა მხოლოდ სამოქალაქო მოძრაობაში, არამედ ფორმალიზებულ პოლიტიკურ მოძრაობებშიც. გიორგი, გისმენთ, რას ვფიქრობთ იმასთან დაკავშირებით? საკმარისია თუ არა საქართველოში დასავლეთი და საჭიროა თუ არა საქართველოს დასავლეთში. აი ესე ორმხრივად და გამჭოლად რო შევხედოთ ამ საკითხს. გამარჯობა, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენი როგორც სამოქალაქო მოძრაობის და იმ ხალხის, ვინც ამ პროტესტს უერთდება, ზუსტად ეს არის ერთ-ერთი მთავარი ამოსავალი წერტილი, რომ დასავლეთი ევროატლანტიკური ინტეგრაცია ეს არის ჩვენთვის უალტერნატივო გზა და აქედან გამომდინარე ამ კითხვაზე ძალიან მარტივია პასუხი. და ეს არის ის მოტივაციაც, რამაც ჩვენ გამოგვიყვანა გარეთ, ხო, როგორც კი ჩვენ დავინახეთ, რომ საკმაოდ მძიმე საფრთხეები არსებობს ამ ჩვენი არჩევანის, ჩვენ გამოვედით ზუსტად ამის დასაცავად, რომ ჩვენ დავიწყოთ დასავლური არჩევანი და ვიბრძოლოთ რუსული ინტერესების, რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ საქართველოში. შესაბამისად ძალიან ცალსახაა ამაზე პასუხი და მე მგონი ძალიან ნათლად აჩენს კიდევაც ეს კითხვა მხარებს თუ ვინ სად დგას და ასე ვთქვათ რა პოზიცია უჭირავს. იმიტომ რომ ძალიან ნათელია ამასთან მიმართებაში ყველაფერი. გიორგი, დიახ, თქვენ დასახეთ გუშინ გეგმები, რომელიც გააცანით ღიად საზოგადოებას. შეგიძლიათ რომ მოკლედ ჩამომიყალიბოთ ეს გეგმები პუნქტობრივად და მე გავიაროთ რა რას ნიშნავს. ჩვენი მთავარი სტრატეგია, ჩვენი ბრძოლის მთავარი სტრატეგია ეფუძნება თითოეულ მოქალაქეს. ანუ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ახლა გუშინ აქციაზე ფიზიკურად 10,000-ზე მეტი ადამიანი იდგა და მედიის თვალს გვადევნებდა 100,000-ობით ადამიანი, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ ის პროტესტი ჩვენ რისთვისაც იქ დგავართ, აწუხებს ძალიან ბევრ ადამიანს საქართველოში და შესაბამისად ჩვენ ვცდილობთ რომ გარკვეული კალაპოტი მივცეთ, რაღაცა სწორი კალაპოტი მივცეთ ამ პროტესტს და ეს იყოს მაქსიმალურად მშვიდობიანი, დემოკრატიული და აქედან გამომდინარე ვისახავ ჩვენს მიზნებს, ხო? სამოქალაქო საზოგადოების ხელში რეალურად და არ არის რაიმე ტიპის კონკრეტული ძალაუფლება, რაც მაგალითად ხელისუფლების ხელშია, ხო? მათ შეუძლიათ სხვადასხვა ბერკეტები გამოიყენონ თუნდაც სამოქალაქო აქტივისტების წინააღმდეგ. თუმცა ჩვენში არის ძალა რაც გამომდინარეობს დემოკრატიიდან, ხო? ანუ ამ ცნების განმარტება რო გავაკეთოთ, ეს არის ძალაუფლება, რომელსაც ხალხი ანდობს ხელისუფლებას. აქედან გამომდინარე, ჩვენი ძალა არის ჩვენს სიმრავლეში და ჩვენს არჩევანში, ხო? თუ ჩვენ დავისახავთ საერთო მიზნებს და ამის გარშემო გავერთიანდებით, ვფიქრობ, რომ ძალიან ადვილია ამ გზით ვებრძოლოთ ხელისუფლება. არ იქნება ეს ადვილი გზა, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის სრულად რეალისტური და შესაძლებელი, თუ ამ გზით შევხედავთ ჩვენს ბრძოლას, ხო? ანუ ეს
გადის თითოეულ მოქალაქეზე ჩვენ ამიტომ სწორად მინდა ეს მონდეს თითოეულ მოქალაქეს ხო ანუ რას ნიშნავს ჩვენი ბრძოლა ნიშნავს საერთო ბრძოლას და მათ ბრძოლას ანუ ეს აქ არ იქნებიან ვიღაც მაინც და მაინც ვიღაც ადამიანები რომლებიც გააკეთებენ საქმის ძალიან დიდ ნაწილს ვიღაცის ნაცვლად ხო ეს არის ბრძოლა რომელიც ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ჩვენ უნდა რა პუნქტებისგან შედგება ეს ბრძოლა რა ტიპის აქტივობებისგან ანუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ანუ ჩამოთვლი მაშინ ამ პუნქტებს და სათიდაოდ მოკლედ შევეცდები რომ მოვყვე პირველი რაც არის ეს არის აქტივიზმის ზოგადად ჩვენი სამოქალაქო მოძრაობის გაძლიერება და ჩვენ ამ სამ თვეში როდესაც რუსთაველზე ვიდექით შევიძინეთ ძალიან დიდი გამოცდილება ხო ჩვენ ვიყავართ ადამიანები სხვადასხვა სფეროდან სხვადასხვა საქმიანობით სხვადასხვა ინტერესებით თუმცა გავერთიანდით ერთი მიზნების გარშემო და შესაბამისად ამ პროცესში მთელ ამ პროცესში ხო ეს სრულად ახალი პროცესი იყო თავისთავად ბევრი ჩვენგანისთვის და ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი გამოცდილება თუნდაც რაც საჭიროა რომ გაუზიაროთ იმ ადამიანებს რომლებსაც ასევე აწუხებთ პროტესტი ასევე სურთ რომ აქტიურად მონაწილეობდნენ პოლიტიკურ პროცესებში და ამისთვის ჩვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენი ბრძოლის გზა ეს არის რომ ჩვენ რაც შეიძლება გავზარდოთ ეს იმ ადამიანების წრე რომლებიც იბრძოლებენ სწორედ ამ გიორგი გასაგებია პირველ რიგში მიდიხართ ამისთვის რეგიონებში კი რა თქმა უნდა და ეს ჩვენ უკვე ეს პროცესი დავიწყეთ არის რა გეგმებია რა რეგიონებს მოიცავს რეგიონებს მოიცავთ ყველა რეგიონს ჩვენ გვექნება ჩვენ მოვულით ანუ რეგიონებს დაველაპარაკებით ხალხს როგორც თქვი გავაცნობთ ჩვენს გამოცდილებას და გარდა ამისა ჩვენ ვიქნებით აქტიური იმ კუთხითაც რომ არსებობს ანუ ძალიან ბევრი პრობლემა რეგიონულ დონეზე ხო და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია რომ ადამიანები სწორედ იქ აყენებდნენ პრობლემებს სადაც ისინი ცხოვრობენ ხო ანუ მათ ადგილობრივ დონეზე გარდა იმისა რომ ჩვენ ახლა დემოკრატიული თქვენ ახლა დემოკრატიის აკადემიას ხსნით თუ კონკრეტულ მისიაზე ორიენტირებული მოძრაობა ხართ კი რა თქმა უნდა კონკრეტულ მისიაზე ვართ ორიენტირებული და მისია ჩვენ ცალსახად განვაცხადეთ რა მისია არის ის რომ ხელისუფლება დათმოს 2020 წლის არჩევნებში ბიძინა ივანიშვილმა და ამის მიზეზები ძალიან ცალსახად თუ რატომ უნდა დათმოს იმიტომ რომ ეს ჩვენი აზრით ეს უკვე აღარ გადის პოლიტიკურ გემოვნებაზე იმიტომ რომ ბიძინა პოლიტიკური გემოვნებაზე შეიძლება ვისაუბროთ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ რაღაც დემოკრატიას და ჩვენს უსაფრთხოებას საფრთხე არ ემუქრება და ჩვენ ამ მომენტში ორივე რამ საფრთხის წინაშე დგას ჩვენი უსაფრთხოება სახელმწიფოებრივი უსაფრთხოება ჩვენ გრძნობთ ძალიან ძლიერ რუსულ გავლენას ქვეყანაში და ამავდროულად არის მიტაცებული ყველა სახელისუფლებო შტო და იმართება ერთი კონკრეტული ადამიანისგან ოლიგარქიებით ბიძინა ივანიშვილს კონკრეტულად მას ჩვენ ბიძინა ივანიშვილს ვეუბნებით იმას რომ 2020 წელს ის ხელისუფლებას ხელში ვეღარ ჩაიგდეს ძალაუფლება მის ხელში აღარ იქნება როგორ და ერთ-ერთი ძირითადი მონაპოვარი რა ჩვენი ბრძოლის იყო ეს არის პროპორციული არჩევნები ხო ანუ საარჩევნო გამორიცხავს ბიძინა ივანიშვილს კი რა თქმა უნდა არაფერი არ გამორიცხავს და იმიტომაც ვამბობთ რომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ხო ანუ თუ არ ვიბრძოლეთ ისე ვერ მივაღწევთ შედეგებს აქედან გამომდინარე თუნდაც პროპორციული არჩევნები ხო ჩვენ თუ ვისაუბრებთ იმაზე რომ კონკრეტულ ადამიანების ჯგუფს მოსახლეობას გარკვეული პარტიის მიმართ შეიძლება სიმპათია არ ქონდეს არსებობს მრავალი პარტია უკვე ეხლა ჩვენ ეს სისტემა გვაძლევს იმის შესაძლებლობას რომ მაქსიმალურად მრავალფეროვანი იყოს ჩვენი პოლიტიკური სპექტრი და ნებისმიერი მოქალაქეს ვისაც გარკვეული პოლიტიკური ამბიცია გააჩნია შეძლოს მონაწილეობა პოლიტიკურ პროცესში აქედან გამომდინარე აქ მთავარია ეხლა ჩვენი აქტიური მონაწილეობა ამ პროცესებში და შესაბამისად ეს შედეგი გარდაულად გამოიღებს გარკვეულ ნაყოფს გიორგი რას ნიშნავს ელფების არმია რომელიც დაამარცხებს ტროლებს ხო ჩვენ ამ თელი ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმაა მოდი ასე ვთქვა ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ჩვენი სოციალური ქსელები ხო კი ეხლა ჩვენ პირდაპირ რუსული სქემით მომუშავეა ეს პლატფორმა თქვენი ელფები რომელი ქვეყნიდან ფინანსდებიან და რომელი ქვეყნის სქემით მუშაობენ იმიტომ რომ ეს არ არის საკმაოდ რესურსტევადი სფეროა როგორც ადამიანური ასევე ფინანსური თვალსაზრისით კი რა თქმა უნდა მოკლედ რო ავხსნათ მოკლედ რას ნიშნავს ჩვენი ბრძოლა ამ მიმართულებით ხო სოციალური მედია ის დღესდღეობით არის იმდენად მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მედიის ფორმა რომ აუცილებლად საჭიროა ჩვენთვის ვიყოთ აქტიურები იქ და ვებრძოლოთ იმ პროპაგანდას რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლება ნებისმიერი თავისუფალი აზრის წინააღმდეგ იყენებს ხო ეს არის რუსული ხელწერა იმიტომ რომ აი თუ დააკვირდებით როგორ მუშაობენ ეს ტროლები და ბოტები ხო ანუ ისინიც
ცდილობენ დაგაბრალონ ზუსტად ის, რის წინააღმდეგაც შენ იბრძვი. აქედან გამომდინარე და ისინი მუშაობენ გარკვეული ვიწრო ადამიანების კონკრეტული ადამიანების ჯგუფი ყავთ დაქირავებული და ქმნიან რეალობას, რომელიც ასე ვთქვათ, ყალბ რეალობას, რომელიც არ შეესაბამება არც ერთ შემთხვევაში რეალობას და როგორ უნდა იბრძოლოთ? ამისთვის ჩვენ შევქმნით სოციალურ ქსელში ძალიან აქტიურ ჯგუფებს და ამის მაგალითი ჩვენ უკვე გვაქვს. ანუ ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ჩვენს გეგმებზე, აქ მინდა კარგად იცოდეს მოქალაქეებმა და ჩვენმა მაყურებლებმა, რომ ჩვენ უკვე გვაქვს საკმაოდ ბევრი წარმატება ჩვენი აქტივიზმის და მოძრაობის ფარგლებში, ხო? ანუ ამ ელფებს რაც შეეხება, ხო, ამ მიმართულებითაც ჩვენ უკვე ძალიან აქტიური ანტიბოტების ჯგუფი ყავდა, რომლებიც ანუ კონკრეტულად ებრძოდნენ დეზინფორმაციას, პროპაგანდას, იმ სტიგმების მიწებებას ადამიანებზე, რომელსაც ეს ხელისუფლება ცდილობდა თუნდაც აქციის მონაწილეების მიმართ, ხო? ცდილობდნენ ჩვენ იარლიყი ყოფილიყო რაღაცა დრო ჩვენ მართულები ვართ კონკრეტული პოლიტიკური ძალის მიერ, რომ ჩვენ რაღაცა სხვადასხვა უმცირესობას წარმოვადგენთ და ვითომ ეს პრობლემა უნდა იყოს თუ ვინმე რაიმე უმცირესობის წარმომადგენელია, იქნება ეს სექსუალური, ეთნიკური თუ ასე შემდეგ. ანუ ისინი ამ ყველაფერს ცდილობდნენ და აქ ძალიან მარტივია ჩვენ ადამიანებთან უნდა დავამყაროთ დისკუსია, უნდა გავმართოთ იმის შესახებ თუ სად არის სიმართლე, ხო? ანუ ადვილია იბრძოლო რეალურად ბოტის და ტროლის წინააღმდეგ, იმიტომ რომ გიორგი ამ ყველაფერში ან ფინანსურად, ან პროფესიულად. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს იმედი იმისა, რომ ჩვენ დაგვეხმარებიან ის ადამიანები, რომელთა ინტერესიც არის ჩვენი სახელმწიფოს დემოკრატიული განვითარება, ხო? მათ შორის ეს შეიძლება იყვნენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები, საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო ფონდები, რომლებიც ხელს უწყობენ დემოკრატიის განვითარებას სხვადასხვა ქვეყანაში, ხო? ეს ანუ ახალი არ არის, ამისთვის შესაძლოა ჩვენ ვიპოვოთ სხვადასხვა წყაროები, ხო? მთავარი არსებობს ამის ძლიერი ინტერესი და სწორი ხედვა და ამ მიზნის მიღწევის გზები და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს გზები ჩვენ ნაპოვნი გვაქვს და ამისთვის ახლა უბრალოდ საჭიროა, რომ აქტიურ ბრძოლაში გადავიდეთ უბრალოდ. კარგით, გიორგი, თქვენ ნიჰილიზმი ვერ შეატყვეთ ადამიანებს, აი ჩვენ ვსაუბრობდით დღესაც ნიჰილიზმზე, რომელიც ძალიან მძიმე დაღად აწევს დღევანდელ ქართულ საზოგადოებას ბევრი ადამიანის შეფასებით. თქვენ არ აწყდებით რეგიონებში მაგალითად ამ ნიჰილიზმს, იგივე თბილისში ამ ნიჰილიზმს, ჩემ ნიჰილიზმს მაგალითად, რომელიც არ ვარაუდობდა, რომ გუშინ ესეთი ეფექტური და ეფექტიანი აქცია იქნებოდა ერთდროულად. ამაზე რა შეგიძლიათ თქო? რა თქმა უნდა, ვაწყდებით ნიჰილიზმს და ნიჰილიზმი არის ის რის ასე ვთქვათ დათესვასაც ცდილობს ხელისუფლება თავისი მმართველობით. თუნდაც აი რო ვისაუბროთ გახარიას დაწინაურებაზე, ხო? ანუ გახარია რეალურად არის დამაზიანი. თქვენ პირადად ანტიგახარიას აქციის ასწრიანი აქციის მონაწილემ როგორ აღიქვით გახარიას დაწინაურება? ხო, ანუ სიმართლე გითხრათ, მე ბოლო წამს სანამ არ დავინახე ბიძინა იმუშვილის გვერდით წარდგინებაზე გიორგი გახარია, ბოლომდე არ მეჯერა, რომ თუ ეს ასე ვთქვათ, ეს შეიძლება დადასტურებულიყო და გიორგი გახარია პრემიერად დანიშნულიყო და აღქმას რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთი ნაბიჯია იქითკენ, რომ გააღვივონ ეს ნიჰილიზმი, რომ ანუ საზოგადოება გამოვიდა. ეგ გასაგებია, რასაც შენ ვარაუდობ, შენ პერსონალურად, ემოციურად როგორ აღიქვი? ემოციურ დონეზე ამას ჩემთვის არაფერი იცით რომ როგორ რაღაცა ძალადობად შეურაცხყოფა ნაკლებად, იმიტომ რომ ალბათ უკვე არ შეიძლება ეს ასეთი ხელისუფლებისგან შე რაღაცა შეურაცხყოფა. იცით რა რაღაცა შეურაცხყოფა ხელისუფლებისგან რაღაცა შეიძლება ვერ იგრძნო, მაგრამ გიორგი, რატომ არ გჯეროდა მაშინ ბოლომდე სანამ გახარია არ ნახე თუ ეს ხელისუფლება იცი რომ ასეთია? ისინი სტრატეგიულად უყურებენ თავიანთ ბრძოლასაც, ხო? ანუ ამჟამად ისინი ჩამულები არიან საზოგადოებასთან ბრძოლაში, ხო? ანუ აკაც მათ რაიმე სტრატეგია მაინც უნდა ჰქონდეთ, ხო? აქედან გამომდინარე მე არ ვთვლიდი თუ მათთვის რაიმე კუთხით შესაძლოა მომგებიანი ყოფილიყო გახარიას. ასეთ სტრატეგიულ შეცდომას თუ დაუშვებდნენ, მაგიტომ არ იფიქრებდი? არა, ვფიქრობ შეიძლება ისინი სულ არ თვლიან რომ ეს შეცდომა არის და ამაზე შემდეგ უფრო ღრმად დავიწყებ ფიქრი და მგონია რომ ამის დათესვას ცდილობენ და რეალურად არა, ანუ რამდენიმე მიზეზი შეიძლება იყოს მოკლედ გახარიას პრემიერ-მინისტრის პოსტზე დანიშნა. ერთი ის ვთქვით უკვე ნიჰილიზმთან დაკავშირებით ერთი არგუმენტი, შემდეგი ის რომ ანუ რეალურად გახარია იყო ძალოვანი მინისტრი და მან თუნდაც რო გადავხედოთ საარჩევნო პერიოდს, ხო, წინა საარჩევნო საპრეზიდენტოს, ანუ ჩვენ მქონდა ძალიან მძიმე შემთხვევები გახარიასთან დაკავშირებით, ხო? ის ასე ვთქვათ, მას ჩაბარებული ქონდა სამეგრელოს მხარე და ძალიან მძიმე შედეგი მივიღეთ იაკერზაიას შემთხვევაში, როდესაც ანუ ქალბატონი, რომელზეც ხორციელდებოდა რეპრესია, გარდაიცვალა, ხო? ეს არის ტრაგედია, რაც მისმა ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებმა მოიტანა. შემდეგ გარდა ამისა უამრავი
უამრავი ჩავარდნა ქონდა მას როგორც მმართველს და როგორც მენეჯერს. ხო, შესაბამისად შეუძლებელი იყო ის ყოფილიყო წარმატებული და ის ამჟამადაც კარიკატურული პერსონაა როგორც მისი წინამორბედები. ხო, ის არ წარმოადგენს საკუთარ თავს. ის არის წარმომადგენელი გარკვეული წარმომადგენელი ბიძინა ივანიშვილის პირდაპირ თქვა და ასე ვთქვათ უნდა შეიფუთოს ეს ყველაფერი, ხო? მიუხედავად ამისა ჩვენის მივიღეთ პრემიერ-მინისტრად და მიუხედავად ჩვენი აზრდღიანი დგომისა წასვლის ნაცვლად ის ავიდა როგორც ამბობენ, ხო? ხო, რა თქმა უნდა ჩვენ მივიღეთ იმიტომ რომ ჩვენ პირველი დღიდან აქციის პირველი დღიდან ვამბობთ რომ ჩვენი აქცია არის მშვიდობიანი, ჩვენ დავამკვიდრეთ ახალ სტანდარტს, თუნდაც ამ მანიფესტაციის აქტივიზმის რომ ანუ ჩვენი მიზნები არის დემოკრატიული და ჩვენი მიზნების მიღწევის გზებიც ასევე არის დემოკრატიული და არა ძალადობრივი და ყველაფერი ასე ჩვენ გავაკეთებთ იქნება კანონის პარაგრაფში და ჩვენ ამის გვჯერა სხვა შორის რომ ანუ მივაღწევთ მიზანს ანუ ჩვენ ხელისუფლებიდან შევძლებთ რომ ხელისუფლება დავათობინოთ ბიძინა ივანიშვილს და გარდა ამის ანუ ჩვენ ამას შევძლებთ ჩვენ კანონის დაცვით ანუ არ იქნება არავითარი რადიკალური რატო აღნიშნავთ ამას რატო უსვამთ ხაზს რატო შეგაწუხათ ამ ფაქტორმა რატო გაწუხებთ ეს ფაქტორი შინაგან? რატო გაწუხებთ? ძალიან ბევრი გაბრალებთ რომ კანონს არ იცავთ ან რევოლუციას აპირებთ თუ აი რა ხდება? არა, ესეც არის ვიღაცები ყველა ხაზგასმა ხომ შემთხვევითი არ არის. ხო, არა, იმიტომ უსვამთ ამას ხაზს, რომ ძალიან ადამიანები, რომლებიც აქციაზე მოდიან, მათ მათ უნდა იცოდნენ ყოველ შემთხვევაში სად მოდიან და რისთვის მოდიან. ხო, ამიტომ ძალიან საჭირო არის, რომ კაფიო იყოს ეს კონტურები ჩვენი მოძრაობის, ხო, ანუ კიდე რა არის მნიშვნელოვანი, როდესაც ეხლა მოდიან ადამიანები აქციაზე, თუნდაც ხო, ანუ მათ ყოველთვის ადამიანებს იმის განსაკუთრებით არ სურთ, რომ მოტყუებული დაბრუნდნენ სახლში, ხო? და ამის გამოცდილება აქვს წლების მანძილზე, მათ შორის მე მივსულა რაღაც აქციაზე და გარკვეული იმედგაცრუებით დაუბრუნებულ ვარ სახლში. ხო, ანუ ჩვენ გვინდა რომ აი ეს მომენტი დავამარცხოთ, ხო, მოქალაქეებში, რომ ისინი მოვიდნენ რეალურად იმ მიზნით აქციაზე, რისიც ჯერათ და მიიღონ იქაც თუნდაც სპიკერების გამოსვლა, ასახავდეს მათ აზრებს, ხო? ეს არის მნიშვნელოვანი და აქციაზე უნდა მოვიდნენ ყოველთვის 20 რიცხვში და რა მიზნით თქვენთან? ხო, მიზანი ჩვენი თქვენ გულისხმობთ 20 რიცხვში დაანონსებულ აქციებს, ხო? კი ბატონო. ხო, მიზანი ისევ იგივე არის, ჩვენ გარკვეულწილად სამოქალაქო საზოგადოებას ჩავაბარებთ იმ ანგარიშას თუ რას ვაკეთებ. გარდა ამისა, ჩვენ არ გვინდა რომ აქამდე როგორ ხდებოდა ხოლმე, ხო? გარკვეული პრობლემები, რომლებიც აკუმულირდებოდა საზოგადოებაში, ხო? და პროტესტის გზნობა, ანუ გამოითქმოდა თითქოს სოციალური ქსელით, ტელევიზიით, ასეში მედიით, თუმცა არ არსებობდა ამის რაღაცა კონსოლიდაცია და ერთად ეს პროტესტი არასდროს არ გამოდიოდა გარეთ. აქედან გამომდინარე, ვთვლით, რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თქვათ, რომ პრობლემები, რომლებიც გვაწუხებდა გუშინ და არ მოგვარებულა, გვაწუხებს დღესაც, ხო? ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ანუ ჩვენ რეგულარულ რეჟიმში ჩვენი პრობლემები დავაყენოთ პოლიტიკური დღის წესრიგში და ჩვენ მგონია, რომ ამას ძალიან წარმატებით მივაღწევთ, იმიტომ რომ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების სახით პოლიტიკურ პროცესებში მივიღეთ ახალი აქტორი, ხო? ანუ თუ აქამდე ჩვენ უყურებდით სიტყვაზე ხელისუფლებას, მასთან დაპირისპირება ოპოზიციას, არასამთავრობო სექტორს, მედიას, რომელიც ამ ყველაფერს აშუქებს, ჩვენ მივიღეთ გასაგებია, გიორგი, 20 რიცხვს რო დაუბრუნდეთ, რატომ უნდა მოვიდნენ თქვენთან და რამდენჯერ უნდა აჩვენოთ წითელი ბარათი, ხო? ერთი წითელი ბარათის მერე მეორეჯერ აღარ აჩვენეთ. და რა თქმა უნდა, აღარ ვაჩვენეთ, ეს იყო უკვე გადაწყვეტილება, ეს წითელი ბარათი ჩვენ ვაჩვენეთ და ესე ჩვენი მხრიდან არის გარკვეული ჩვენება. ყოველი თვის 20 რიცხვი საინფორმაციო მიტინგი იქნება თუ აი რა უნდა იგულისხმებოდეს? რატო უნდა მოდიოდნენ თქვენთან მოკლედ? იმიტომ რატომაც გუშინ მოვიდა ხალხი აქციაზე, ანუ მიზეზი მარტივია, ანუ არ საჭიროებს ეს ზედმეტად რაღაცა ჩაძიებას და გასაგებია, პროტესტის გამოსახატავად. პროტესტი რომ და ანუ პრობლემები რომლებიც არსებობს და არ გვარდება. ჩვენ მარტივად შეგვიძლია შევხედოთ საკითხს რა, ანუ თუ ხელისუფლება შეისმენს ყველა იმ მოთხოვნას, რასაც სამოქალაქო საზოგადოება აყენებს, ხო, ანუ ჩვენი თვითმიზანი არ არის არც ქუჩაში დგომა, არც აქციაზე დგომა, არც რაიმე ხო ხდებით, ანუ გასაგებია, მაგრამ თქვენ რა შესმენაც გინდათ ის არის რომ ხელისუფლება ჩამოსცილდეს ხელისუფლებას. კი, ამ მომენტში სხვა გზა აღარ არსებობს. ეს ნაკლებად სავარაუდოა რომ თავისით მოხდეს, ამიტომ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ბევრ რამეში ვიჭერ ჩემ თავს რომ გონია რომ გულუბრყვილოდ საუბრობთ, მაგრამ მე მახსენდება რომ თქვენ სასახში გულუბრყვილობა უფრო იდეალიზმია და არა გულუბრყვილობა. ძალიან მიხარია რომ იდეალისტი პატრიოტების ხელში ეს ქვეყანა
ალბათ ძალიან მალე გადავა. მთავარია ჩვენმა თაობამ, აი აქ ვინც ვხედავთ სტუდიაში, ოდესმე გაღირსოთ და მოიტანოს ჩვენი ზურგებით და თქვენ ხრებზე გადმოაწყოს ამ ქვეყნის ბედის გადაწყვეტა. წარმატებებს გისურვებთ გიორგი, ძალიან დიდი სიმპათიები თქვენს მიმართ. სერგო, რას ფიქრობთ? რა გამოუვათ ამ ახალგაზრდებს? და რა უნდა გააკეთონ იმაზე მეტი რას საკეთებენ. ხო არ ფიქრობთ რომ მოვიდეს დრო რომ რაღაცა ინფილტრაცია ამ ადამიანების მოხდეს პოლიტიკურ პარტიებში. თვითონ გააკეთონ პოლიტიკურ პარტია და რაღაცა შეუვარდეთ. ეს თავისთავად მოხდება, ბუნებრივია. პირველი მე ჯერჯერობით რასაც უყურებ, ამათ დღეს აი ამ წუთშიც რაც ილაპარაკეს, ესენი სწორი ძალიან ზუსტად გრძნობენ აი ამ მომენტს და ძალიან სწორად მიდიან. მათ დაიჭირეს რა რომ იმისათვის რომ მოხდეს დიდი კონსოლიდაცია სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფების, სოციალური ფენების და ასე შემდეგ. პირველი ამ ახალგაზრდებმა მოიტანეს ის, რომ 7 ზარდი ორგანიზებული ძალა, ხო? რაღაც ბრუტალური ძალა დაუპირისპირდა დასაჯეს ფაქტობრივად საზოგადოება და ეს ახალგაზრდები საკუთარი გამოჩენისთანავე დასაჯეს და იმ ღამეს სწორედ ახალგაზრდებს დავდებდა ყველაზე მეტად და კიდე ერთი რამეც უნდა ვთქვათ, ხო, რომ მე ციხეში ვიყავი და ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ის ვინც ციხეში არის, უმეტესობა მათგანი საერთოდ ხო აბრალებდნენ რაღაცა შეთქმულების თეორიებს, საერთოდ პოლიტიკასთან არაფერ კავშირში არ არის, არაფერ კავშირში არ არის. ვინც არის ირაკლი ოქროაშვილის წავგებარი? ხო, ანუ ეს ხო მე ვამბობ, აი უშუალოდ ამ მიტინგის და ვისაც აბავდნენ კიდე ოქროაშვილს და რაღაც საერთოდ არაფერ კავშირში არ არის. ერთი არის მაგალითად ხატწერი, რომელიც შემთხვევით მოვიდა და ანუ უბრალოდ პროტესტის ერთი არის ადამიანი, რომელიც რასაც ამბობს გიორგი. ეს რასაც ამბობს. პროტესტი როგორც თავისთავადი ღირებულება. ხო, თავისთავადი ღირებულება, რომელიც იზრდება 7 ძალა, რომელიც იზრდება. რას გულისხმობენ ეს ახალგაზრდები? ძალიან ზუსტად თქვა, რომ როდესაც საზოგადოებამ იცის, განსაზღვრულად ორგანიზებულად ადამიანები იკრიბებიან, აქ გარანტირებულია ის, რომ როგორ იქცევიან ორგანიზატორები და ისინი უზრუნველყოფენ იმას, თუ როგორ და პროგნოზირებადი არის მთელი ეს აქცია, შესაბამისად აქ მოვა სულ უფრო მეტი და მეტი ადამიანი და ამ მოძრაობაში ჩაერთვება სულ უფრო მეტი და მეტი ადამიანი და ეს ახალგაზრდები უზრუნველყოფენ იმას, რომ სხვადასხვა პოლიტიკური მოძრაობები შემოდიან და სულ უფრო მეტი და მეტი მოძრაობები შემოდიან აი ამ დიდ მოძრაობაში. ჩვენ ხაზარაზე იყო გუშინ ალბათ პირველად თავის საწყვეში მანიფესტაცია. ეს უზრუნველყოფს ამ ახალგაზრდებს, ხო? ეს დაეთყო მისი ხმის გრადუსსაც, ხო მე არ მინახავს ეგეთი მამუკა ხაზარაძე. რას ფიქრობთ თქვენ? მე ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, შემოვიდა პოლიტიკაში ადამიანი, რომელსაც შეუძლია ქართული ოცნების ხმების მოპოვება. აი რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, დააჯდეს მათ ხმებს. ქართული ოცნების ვინ ხმებს, ვისაც გონია, რომ პრორუსულობა უკვე ნამეტანია. პრორუსულობა ნაცებთან ბრძოლისთვისაც კი. არის, მოდი ესე ვთქვათ, ხო, აი თუნდაც პირველ ტურსა და მეორე ტურს შორის ნამდვილად იყო ზეწოლე, ნამდვილად იყო იგივე მოსყიდვები და ნამდვილად ყველაფერი იყო. ოღონდ იყვნენ ადამიანებიც, რომლებიც ასე ვთქვათ, წავიდნენ რაღაცა ვიღაცის წინააღმდეგ. ხო, ეს არ იყო ვიღაცის წინააღმდეგ. ეს ადამიანები მე ვფიქრობ, რომ რამდენი რა ნაწილი და როგორი ნაწილი მე არ ვიცი, მაგრამ რაღაცა ნაწილი ვფიქრობ, რომ მიენდობა ამ ადამიანს. თქვენ ხმებსაც რა წაიღებს, როგორც პროგნოზირებენ? ჩვენ ხო ლაპარაკობთ, რომ ჩვენ ხმებს წაიღებს თუ შეიძლება მამუკა ხაზარაძე ზუსტად ჩვენ რაღაცნაირ მამუკა ხაზარაძე იმ დღეს როგორი თქვენთან როგორ დისკუსიაც ქონდა, ასე ვთქვათ, კონსერვატული, ის შეიძლება ჩვენი კერე სხვების ხმების წაიღოს, სიტყვაზე ვამბობ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ერთმნიშვნელოვნად ის წაიღებს ქართული ოცნების ხმებს, ის რაც ჩვენ დაგვაქვს. მოდი ესე ვთქვათ, მედასავლეთე ქართული ოცნების ხმები წავა მამუკა ხაზარაძესთან, ესე გგონიათ? ხო, მედასავლეთე და ასე ვთქვათ ურბანული. მოდი ღიად რო ვკითხოთ, დღეს კოცობა ანტიქართული მოვლენა არის თუ არა? მას მერე რაც ყველაფერი ესე ღიად გაცხადდა რუსეთთან მათი კავშირის თაობას. დღეს ქართული ოცნებამ მოატრიალა ვექტორი, იქ აღარ არსებობს ამ პოლიტიკურ ძალაში, აღარ არსებობს პროდასავლური ვექტორი. იგითი კოცების მომხრე, საშუალო სტატისტიკური
ასე ვთქვათ, ნორმალური IQ-ს მქონდა. არა, ამორჩეველი როგორ შეიძლება დისტანცირებული იყოს, ხო? მის გემოვნება ნიშნავს მის საორიენტაციო, ასე ვთქვათ, ხალხსაც, ხო? პოლიტიკურ თქვენ ჩემზე უფრო მეტი გამოცდილება აქვს პოლიტიკაში და ახალს რომ ოჯახები რო ირღვევა დიდი ხანი შეიძლება ეს ასე ვთქვათ რაღაცნაირად რომ ვიღაცასთან არ უნდა ცხოვრება შეიძლება საკმაოდ დიდხანს გასტანოს ხო ამან ეს არის ხოლმე რა სხვა რამის ვიძახე გასაგებია რომ თუ მე არ ვიცი რა ტიპის მე არ ვიტყოდი რომ ქართული მოკლედ მილიონი ხმა აიღეს მე უბრალოდ არ წარმოვიდგინე და 70%-ია რომელიც ამბობს დასავლეთისკენ მიდის ხო არის სხვა მოცემულობა მე არ მგონია რომ ქართული ოცნებას დღეს სადღაც 30%-მდეც აქვს ხმა და მე ვფიქრობ რომ დაახლოებით აი ამ ფარგლებში იქნება ჩვენ ეს ფარგლები ნიშნავს თუ არა რუსეთში საქართველოს რუსულ მხარდაჭერას 30%-ის ფარგლებში ადმინისტრაციულ რესურსს მე უბრალოდ უნდა გაგახსენოთ რომ იგივე ნაციონალურ მოძრაობას 2012 წლის არჩევნებში მან მიიღო სიტყვაზე 44% და მეორე დღეს ეს პროცენტი ჩამოვიდა 20%-ზე იმიტომ რომ ადმინისტრაციული 30%-ია ნუ დავანებოთ თავი ადმინისტრაციულის გარეშე რამდენიც არის 20 ადმინისტრაციულის გარეშე პირობითად ეს 20% არის თუ არა რუსეთის მხარდაჭერი ავტომატურად როგორ ფიქრობთ ამ შემთხვევაში კი მადლობთ. ხათია თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს როგორ პოზიციონირებენ ქართული ოცნების ამომრჩევლებს? თქვენის ნებართვით თუ ძალიან ცეთი კითხვა ქონდა და სერგოს დაუსუკითხვა რა შეძლებენ ეს ახალგაზრდები და მინდა ამით დავიწყოთ ყველაფერს ეს შეძლებენ ყველაფერს მათ შორის მაგალითად ეხა სოციალურ ქსელებში ძალიან ბევრი ადამიანი წერს აღფრთოვანებით საუბრობს ამ ახალგაზრდებზე ისეთი ადამიანები ვისაც თავიდან წმენა არ ქონდათ მაშინ ხო მათ სინჯიუტეზე მათ ასე ვთქვათ შეუპოვრობაზე და ასე შემდეგ ეხა მე გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი ამ აქციაზე ახალგაზრდებს ჩემი შვილის ახალგაზრდები და მე მართლა არ ვიცი ხა აი ამ შინაგანი კონფიგურაციით რასაკვირველია ყველაფერს შეძლებენ უბრალოდ ჩვენთვის ჩვენი მოვალეობა ჩვენი როგორც ასე ვთქვათ პოლიტიკური პარტიების თუ რა ვიცი როგორც ადამიანების ვისაც აწუხებთ მათი მომავალი და ამ ქვეყნის მომავალი არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ მათი ხმა ჩვენი ხმა და ზოგადად თავისუფლების ხმა უფრო მეტ ადამიანამდე მივიტანოთ აი ამაში ვხედავ მე ჩემს მოვალეობას ეხლა პირველ რიგში როგორც პოლიტიკოსის. რაც შეეხება თქვენს კითხვას მეორე, ხო? ეს მეორე კითხვა ეხა ნიშნავს თუ არა მხარდაჭერა და უშუალოდ ქართული ოცნება რუსეთთან. კი. უპირობოდ კი. ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა ტალახაძე, რომელიც კლიპებში გამოდიოდა სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერად. ეს მდგომარეობითაც თუ იგივე საკეთებს, ის არის რუსეთის მხარდამჭერი, ის ვაცნობიერებ. ობიექტურად, მოდი ახლა ყოველგვარი ჩვენ შენიშნო მოგვცეს, რომ ენით მოშლეკით მუსაუბრობთ და მათ პირდაპირ თავის დროზე ვთქვი, რომ ესე იყო. ნებისმიერ შემთხვევაში, რისხვაც დამატდა თავს, მაგრამ მე ეს დიდად არ მაგარებს. არა, ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ნებისმიერი მოქალაქე, რომელსაც მოქალაქეობრივი პოზიციებიდან პასუხისგებლობა გვაკისრია, როგორც პოლიტიკოსებს, როგორც ადამიანებს. მე სერგოს, შენ, დედაჩემს, მამაჩემს, ჩემს შვილს, ყველა ნათესავებს, მეგობრებს და მივალთ და შემოვხაზავთ ქართულ ოცნებას, ხო? საქართველოს ნაკრების კაპიტანი კალაძე ყოფილი. რასაკვირველია და შემოვხაზავთ სალომე ზურაბიშვილს, რომელიც ამბობს, რომ ესე იგი საქართველოს დაიწყო მინდა მე პოლიციის ყველას გამოუშვებს შეწყალებით და ძებნელს რასაკვირველია ამ ადამიანებზე არის პასუხისგებლობა. და სერგო მითქვა რომ შემცვალოთ დღევანდელი დღეის მდგომარეობით, ხო? მე პირობითად მოვიყვანე ლაშა ტალახაძე, როგორც მაშინდელი დიდი იმედგაცრუება. ყველა, მოდი პირდაპირ ვთქვა, ყველა ვინც მხარს უჭერს და ქართულ ოცნებას და უჭერს მხარს იმაში, რომ ოლიგარქი გაძლიერდეს. უჭერს მხარს იმაში, რომ იყოს კორუფცია. იყოს კორუფცია. უჭერს თუ არა? მე ძალიან ვწუხარ ხო ამისთვის, მაგრამ პირობითად უნდა კითხოთ ისინი, ვინც აქ მუშაობდნენ ჩვენთან ერთად და გიყვარდათ ჩვენთან ერთად, მაგრამ დღეს იქ არიან ივანიშვილის ტელევიზიაში, ღიად დიახ, ივანიშვილის ტელევიზიაში და ყველა აცნობიერებს, რომ ივანიშვილის ტელევიზიაში არიან. უჭერს მხარს რუსულ ვექტორს საქართველოში. მე ძალიან ვწუხარ, რომ ნაწილი ადამიანების, ვიზაც ვინც მე ძალიან დიდი პატივისცემა მქონდა. კი, დარწმუნებული ვარ, ნიკა ძალიან მაგალითად ანტისაოკუპაციო ფილმების ავტორი თომა ჩაგელიშვილი, რომელიც იქ არის. წუხარ ძალიან და რასაკვირველია, ბიძინა ივანიშვილის ტელევიზიაში მუშაობა ნიშნავს იმას, რომ შენ მიდიხარ შენი თავისუფლების წინააღმდეგ და შენი ქვეყნის თავისუფლების წინააღმდეგ. შენ თავისუფლების წინააღმდეგ წასვლას მე იმდენად დიდ ყურადღებას არ მივექცევდი, როგორც ქვეყნის თავისუფლების. ესე ვიტყოდი, მე ამიტომ არ გვინდა მართლა თანამშრომლობა და შეიძლება არ იყოს მარტივი პასუხი, მაგრამ როგორ ფიქრობთ თქვენ შეგიძლიათ
თქვენი პოზიციაც მithქვათ ამასთან დაკავშირებით. რა მოლოდინი კი არა და ეს კოლაბორაციონიზმი ვრცელდება თუ არა იმ ჟურნალისტებზე, რომლებიც გუშინ იყვნენ აი ჩვენთან ერთიან გუნდში და თქვენ მათით აღთვალინებულები იყავთ. ეს არიან იქ. ასაკობრივ ეს არის ძალიან მძიმე გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის კოლაბორაციონიზმი და კოლაბორაციონიზმი არის ეს მარტივი რაღაცა. მე ვფიქრობ, რომ როცა ჯერათ რომ ვინმე შეიძლება თავს იტყუებდეს, რომ ეს ბიზნეს ტელევიზია. აი, ამით რასაკურველია ადამიანებია, ზოგი უფრო მეტად ცნობიერია, ზოგი ნაკლებად ცნობიერია, ზოგი ასეთი უცნობიერია, მაშინ იმას ჟურნალისტად არ ფერს. რა მნიშვნელობა? ზოგი მეტად ცნობიერია, ზოგი ნაკლებად ცნობიერია, ზოგი გონია, რომ რაღაცას გააკეთებს და ყოველთვის არის ხოლმე რაღაც ასე ვთქვათ ჩანაფიქრი, რომ რაღაცა შეიძლება მაინც გამოუვიდეს. მე ვფიქრობ, რომ 2020 წლის ოქტომბრისთვის ეს ყველაფერი გასწორდება. არა, ეს ვერ გასწორდება, ადამიანებს დაუშვათ სამორეცხავი შეცდომები მოსდით და ეს ვერ გასწორდება. ძალიან ბევრი დადგება იმ პოზიციაზე, რა პოზიციაც ჭირდება საქართველოს. ბატონ სერგო, დამიჯერეთ იმ ადამიანების მხრიდან, ვინც დღეს ხელფას აიღებს ბიძინა ივანიშვილისგან. 2020 ბიძინა ივანიშვილის დამარცხების მერე ყველა დადგება იმ პოზიციაზე, რაც საჭიროა. იმის მერე, მე ვამბობ ამ დროისთვის ძალიან ბევრი დადგება. მანამდე არ არის საჭირო იმ ხალხისგან, ვისაც მეტი საჯარო პასუხისგებლობა აქვს და თომა ჩაგელიშვილისგან, პირადად მე ახლა ვეხმაურები, მაგალითად მას Facebook-ით გავიგე, რომ ის თურმე საერთოდ სხვა შუადღემი გყავს თიკაფაცაციასთან ერთად ადამიანისგან, რომელიც ტვინს ჭამდა ყოველთვიურად იმაზე, რომ გადაეღო დოკუმენტური ფილმი რადიადია მიხეილ სააკაშვილი. აი ამ ადამიანისგან რუსთავი ორზე დარჩენა და სხვა შუადღის წაყვანა ძალიან სასაცილო და სამწუხაროა. სხვა რომ არაფერი იყო სხვა შორის, ჩემგან ეს დახლობა ვერასდროს ვერ მიიღო და უბრალოდ გადაიღო ფილმი იმაზე, როგორი იყო სააკაშვილის, როგორი არის სააკაშვილის დღევანდელობა და არა ის თუ რადიადია მიხეილ სააკაშვილი. გემშვიდობებით ჩემო თომო, წარმატებებს ვერ გისურვებ იქ სადაც ხარ. რაც შეეხება შემდეგ ჩართვას, ბაჩუკი ქარდავა ჩვენთან ერთად, ბაჩუკი მოგესალმები, ალბათ ყველა შევთანხმდებით, რომ ყველაზე მეტი გამოცდილება პოლიტიკაში ბაჩუკის აქვს. ჩვენ ოთხ შორის ფუნდამენტური ქართული პოლიტიკური პარტიის წევრია, ფუნდამენტალისტურის არა, ფუნდამენტურის ისტორიაში ალბათ ყველაზე უფრო ძველის, არ ვიცი, რესპუბლიკელები ხართ უფრო ძველები თუ თქვენ, მაგრამ მაინც ბაჩუკი, რას მიაღწევენ ეს ახალგაზრდები შენი გადმოსახედიდან და გამოცდილებიდან? ნუ პირველ რიგში ნიკა მინდა კეთილიყო ჩემი ფეხი, პირველად ვარ სტუდიაში მთავარზე და ერთი მინდა აუცილებლად ხაზგასმით აღნიშნო, სამ ზოგადად ახალგაზრდები რას მიაღწევენ ვიტყოდი ამაზე ვისაუბრებდე. მთავარმა გუშინ საბოლოო ჩემში შინაგანად მიაღწია იმას, რომ თუ იმედი და ოპტიმიზმი სულ ჰქონდა, რომ ეს ტელევიზია მართლა იქნებოდა ამ საინფორმაციო სივრცეში მთავარი არხი, მართლა როგორც თავისი სახელია, მაგრამ გუშინდელი რეპორტაჟი რაც ვიხილე აქციიდან, დავწუნდი, რომ ტელევიზიას ქმნიან ადამიანები და არა ტექნიკა. მე ამას ვამბობდი მაშინ, რომ ესაც თავჩაღონული რუსთავიორი. ცხადია, მოგონილი და საუბრები რუსთავიორის ჯადოზეც არის ადამიანები, რა თქმა უნდა და არავითარი ჯადო. ადამიანებია მთავარი, ყოველთვის ხოდა ეგ განსადა, გუშინ ამაში საბოლოოდ დავწუნდი და ამას გილოცა და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ეს ტელევიზია მოხსნის იმ რეიტინგს, რომელიც ის იმსახურებს. ნამდვილად. ეხლა რაც შეეხება აქციას, მოდით აქციასთან დაკავშირებით რამოდენიმე კუთხით მინდა შევხედო, თუ ამ საშუალება მექნება, ერთი რომ არის ასთა სხვადასხვაობა. მე ახლა თქვენ აღნიშნეთ, რომ მართლა დიდი ხანია პოლიტიკაში ვარ და ალბათ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის აქტიური ფაზის პირველი დღეები და ვარ პოლიტიკაში და თითქმის ყველა აქციამ ჩემ თვალწინ გაიარა, მაშინ როდესაც ვიყავი ამ ახალგაზრდების ხნის და ეხლა როდესაც ვარ უკვე 50 წლის კაცი და უფრო სხვა თვალით უყურებ გარკვეულ პოლიტიკურ პროცესებს, ბუნებრივია, მაგრამ მინდა გითხრათ, ყველა აქციასთან დაკავშირებით იყო ასთა სხვადასხვაობა. ნუ ზოგს მოსწონდა აქცია და ზომიერება ან რადიკალიზმი ამა თუ იმ აქციის, ზოგი მეტ რადიკალიზმს ითხოვდა, ვიღაცა მოდის იმისთვის, რომ იმ აქციაზე დაამთავროს და იყო ხოლმე ჩვენს დროს დამოუკიდებლობის ბრძოლის პერიოდში, რატომღაც ვიღაც რომ მოდიოდა აქციაზე, ეგონა რომ იმ დღეს მიტინგი რო დასრულდებოდა, საქართველოს გახდებოდა დამოუკიდებელი. ეს ხო არ არის რეალური მოცემულობა. ასევეა დღესაც არის სხვადასხვაობები, სხვადასხვაობები აქციასთან დაკავშირებით, სხვადასხვა გემოვნება, მაგრამ ყველაზე მთავარი, რაც პოზიტივი და დადებითი ამ მოძრაობაში მე ვნახე და ეს არ არის მხოლოდ აქცია, ეს უკვე არის მოძრაობა და ამაზე თამამად შეიძლება საუბარი. ეს არის როდესაც საზოგადოება
გამოთქვამდა პროტესტს და არც კიდევ პოლიტიკური ძალები იყვნენ, ასე ვთქვათ, მაორგანიზებელი აი ამ პროტესტის. თუ საზოგადოებამ დააორგანიზა პოლიტიკური სპექტრის ერთიანობა, აიძულა პოლიტიკოსებს, სამოქალაქო სექტორს, სხვადასხვა ორგანიზაციებს, სხვადასხვა გემოვნების ადამიანებს დამდგარიყვნენ ერთად და გაეპროტესტებიათ ის რაც მოხდა, თქვათ, პარლამენტში, მაგრამ აქვე ამასაც მინდა ხაზზე გაუსვა, რომ გავრილობის ფაქტი, რა თქმა უნდა, გავრილობის ღამე ეწოდა ამ აქციების დასაწყისს, მაგრამ ეს არ იყო მაინც მხოლოდ დასაწყისი. ეს იყო ის ნაპერწკალი, რომელმაც ის დენტი აანტო, რომელიც მოამზადა საქართველოში ბიძინა ივანიშვილმა. თქვენ გადაცემის დასაწყისში რევანშივით სიტყვა წამოგხსნათ ივანიშვილის სცენებისას და მე უსმენდი ფილოსოფოსის კითხეთ ამის შესახებ. მე გეტყვით, რომ ლოგიკურად წამოგხსნათ რევანში და ძალიან ხშირად მეც მემართება ხოლმე ესე, იმიტომ რომ ივანიშვილი თვითონ ეძახის ოღონდ ბაკურ უკაცრავად თვითონ ეძახის ყველას ბაჩუკი რევანშის, მაგრამ აღმოჩნდა აგერ რომ თლაც თვითონ ყოფილა რევანშის. მე მაინც გონია რომ 2008 წელს რომ საქართველოში დედაქალაქი რუსის ტანკმა ვერ აიღო, გარკვეულწილად არის ამასთან დაკავშირებით და ეხლა აიღო უტანკოთ შენი აზრით. ბიძინა ივანიშვილის სახით რუსეთმა რევანში განახორციელა, თუმცა ბიძინა ივანიშვილი ამ მისიას ვერ ასრულებს და ჩვენ ამ აქციებმა დაგვანახა თუ რატო ვერ ასრულებს ამ მისიას ბოლომდე. რატო დაგვანახა? კარგი, მოდი დარჩი ერთი წამით ეთერში, მე ეს შეკითხვა დასასმელი მქონდა და მოდი სამ ადამიანში ამას განვიხილავ, სამ პოლიტიკოსში. გავრილობის ღამემ დაამთავრა რუსული პოლიტიკის, იყო რუსული პოლიტიკის მარცხია ჩვენ. მოდი ვნახოთ რა მოყვა გავრილობის ღამეს. ხო, გავრილობის ღამეს მოყვა ორი უმძიმესი მოდი ასე ვთქვათ, ალბათ ყველაზე უფრო ცხელი ივლისი და აგვისტო საქართველოს ისტორიაში მთელი მის დამოუკიდებლობის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით 0-0-0-0-0-ს, როცა იყო ომი. შეიძლება აღმოჩნდეს ისე, გააჩნია როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი, რომ იმ სამ დღეზე უფრო უარესიც იყო, მიუხედავად იმისა, რომ სხერყლი არ ყოფილა, ხო? რატომ ამბობ ამას? ივანიშვილმა მოახდინა სრული წმენდა პოლიტიკური ველის, მოდი პრაქტიკულად ვთქვათ, რომ ჩვენც ხმის ხელიდან მკვდარი ვართ, სრულად შემთხვევით მეორეჯერ მკვდარი ვართ და სრულად შემთხვევით მეორეჯერ გავცოცხლით. როგორ არის ნიახურივით თუ ოხრახუშივით თუ როგორც არის, მეორეჯერ მოვედით ამ ქვეყნად, მთავარი არხის სახით ამჯერად. დაიჭირეს ოპოზიციის ლიდერები ძალიან ბევრი, დაიჭირეს თავისუფალი ადამიანები იმისთვის, რომ ანტირუსულ აქციებს ახორციელებდნენ. მადლობა უხადეს პუტინს იმისთვის, რომ მოწყალე და კეთილია, დაგმეს საქართველოს მოქალაქე მისი გინებისთვის. ძალიან მძიმე რაღაცები მოხდა. აღძრეს საქმეები თავისუფალი მედიის ყველა დამფუძნებელს და დირექტორზე. პრაქტიკულად ველი მან მოწმინდა, ხო? და რის გამოც გავრილობის ღამე მოხდა, ის შედეგი არა თუ ასე ვთქვათ უკან წაიღო, არამედ პირიქით, ასე ვთქვათ, ელევაცია მოახდინა ამ თანამდებობის პირის თლად პრემიერამდე. რაც შეეხება არჩევნებს, მოდი გულწრფელად ვთქვათ, რომ ეს ჯერ არავინ არ ვიცით იქნება თუ არა ეს არჩევნები მაინც, ხო? იმიტომ რომ ყოველ შეიძლება არსებობდნენ მაჟორიტარები, რომლებიც ბოლო წამს გადაიფიქრებენ. ესეც ვიცით. რატომ იყო მაშინ მარცხი? მხოლოდ იმ მიტინგის გამო, რომელიც გუშინ იყო და გულწრფელად ასევე ვთქვათ, რომ არავის არ გჯეროდა, რომ ეს მიტინგი ამხელა და ესეთი იქნებოდა. მე ყოველ შემთხვევაში არა და ბევრ ადამიანს ვიცნობ, ძალიან ბევრს, ვისაც არა, მაგრამ საბედნიეროდ აღმოჩნდა სხვანაირად და ეს არ არის მხოლოდ იმ ახალგაზრდების დამსახურება, არის ქართული საზოგადოების განწყობის დამსახურება პირველ რიგში და ანტიბიძინის ტურის პირველ რიგში და არა პროვიღაცის ტურის, ესეც მნიშვნელოვანი იყო. შევარდნაძის დროს შეიკრა, გახსოვთ, თან მაშინაც დაახლოებით ეგრე. მაშ ასე, რატომ იყო 20 ივნისი მაინც მარცხი, მიუხედავად იმისა, რომ წარმატებული სერია ჰქონდა, ცუდი ქმედებებისგან, ბრუტალური ქმედებებისგან, სხვა ხელისუფლება რომ ყოფილიყო დასავლეთის მხრიდან, ბევრად უფრო მძიმედ დასჯილი ქმედებებისგან შემდგარი, მაგრამ შიდა მოხმარებისთვის მაინც უფრო ბევრად წარმატებული სერია ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს. დასავლეთზეც ამიტომ ვილაპარაკეთ ბევრი თავიდან. მოდით ბაჩუკით დავიწყოთ და მე თქვენ გავაგრძელოთ სტუდიაში. ბაჩუკი, გაიგონეთ ჩვენი საუბარი და შეკითხვა. რატომ იყო მაინც მარცხი და რატო არა წარმატების ორი თვე ბიძინა ივანიშვილისთვის? მოდი დავიწყეთ ბოლოდან. გუშინდელ დღე წითელი ბარათი, ახლა წითელი ბარათი გასაგებია, რომ სიმბოლური იყო უჩვენა ქართულმა ახალგაზრდობამ, ქართულმა საზოგადოებამ, სხვადასხვა გემოვნების ადამიანებმა ბიძინა ივანიშვილს. ამით შეიძლება ახლა ბიძინა ივანიშვილს, თუმცა არ ვარ დარწმუნებული, რომ ღამეში და ეძინა, მაგრამ აქ ერთი საინტერესო გზავნა გაიჟღერა გუშინ. ერთად ერთის წინააღმდეგ. ამ ერთადში ხო არ არის საუბარი რაღაც ადრე იყო ხოლმე, ნეგა შეგახსენებთ პოლიტიკური პარტიები, ყველა მინუს
რომელიღაც პოლიტიკური ძალა და ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად გაგვიმეორებია ყველა მინუს ივანიშვილი. მაგრამ გუშინ საბოლოოდ გაფორმდა ერთი საინტერესო დეტალი. ერთი წინააღმდეგ არ იგულისხმება პარტიები კონსოლიდირებული ან რაღაც აქტიური სამოქალაქო ჯგუფები მხოლოდ. ეს ერთად არის აი სამზარეულოდან გამოსული პროტესტი, რომელიც ქუჩაში გამოიღვარა გარულობის ღამეს და რომელმაც გარკვეული კალაპოტი და უკვე ნელ-ნელა ორგანიზებული კონტურები შეიძინა და გუშინ ეს აშკარად გამოჩნდა. ეს რა თქმა უნდა მარცხია ბიძინა ივანიშვილისთვის, რომელიც აუცილებლად ლოგიკურ ჩვენ დასასრულამდე ვიცით რომ ხო, აი ეს ლოგიკური დასასრულამდე რატომ მივა აუცილებლად ეგ მაინტერესებს, თორე ჩვენ ვიცით რომ ძალიან მნიშვნელოვანი ის არის შიდა პოლიტიკური მოხმარებით რა ხდება, ხო? მედია პრაქტიკულად მართლა შემთხვევით ახართ იმ მედიაში ხარ რომელშიც ხართ. თქვენ კი ახართ შემთხვევით ეს მედია შემთხვევით. ხო, მაგრამ რამდენიმე პატარა მედია კიდევ არსებობს, რომელიც ამას აკეთებს, მაგრამ პრაქტიკულად მთელი ველი მოსუფთავებულია და შიგნით წინააღმდეგობის გამწევი საზოგადოება, აი ესე თვით როგორ ვთქვათ, აი ამ აქციის მიმართაც მუხტი რატო არ ჩანდა, რატო გვეგონა, რატო იყო დაბალი მოლოდინები, იმიტომ რომ დუმილი იყო ირგვლივ, არც მუხტი ჩანდა, არც არავინ არ იცოდა ინფორმაცია სადამდე მივიდა, ადამიანები რას ფიქრობდნენ, წარსულელები იყო მომსვლელი, ხო ხდებით, ანუ მედია ვაკუუმი ძალიან ბევრ ამას ქმნის. მართალია რევოლუციებს ვერ აღწევს მედია ჩემის ღმარწმენით, როგორც საქართველოში ბევრჯერა ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით, მაგრამ ინფორმირებულობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო და პერცეფციებს, ანუ რას ფიქრობენ ადამიანები, რა პერცეფციები ყალიბდება, როგორია მათი აღქმები, ამას მედიას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, ხო? ამის გამოც იყო ეს ყველაფერი, ხო? დაჭერილი უამრავი ადამიანი, ხო? გაწმინდა ეს სივრცე და დასავლეთით დავიწყეთ ლაპარაკი და დიდად ჯერჯერობით არ გვესმის ხმა მომავლიდან და ეს არის ჩვენი მომავალი ნამდვილად, ხო? აი ამ ვითარებაში რატომ არის ეს მაინც ივანიშვილის მარცხი? მოგახსენეთ, ყველაფერი ხო შედეგებით იზომება, ნიკა. კი, მესმის, რომ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ თავგანწირვად, თუ კიდევ შემთხვევითობას მივაწევთ, თუმცა ეს არ არის ხო შემთხვევითობა, ის რომ დახურა დიდი მედია საშუალება და მის ადგილას გაჩნდა მალევე ძალიან სწრაფად გაჩნდა ახალი მედია საშუალება, რომელიც ისევ არის კვლავ რჩება ბიძინა ივანიშვილისთვის პრობლემა. შედეგი ხო რეალობაში ეს არის. მან შეინარჩუნა გახარია, მაგრამ წარმოიდგინეთ, გახარია ერთი წლის უკან, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებს ატარებდა და პირადად მე ვიყავი ჩემს მეგობრებთან ერთად სამეგრელოში და პირადად მქონდა მასთან პირადი დაპირისპირება საარჩევნო კამპანიის პროცესში, ნამდვილად მე მაქვს შინაგანად სხვა განწყობა, ის გახარია, ეს თან რო აღარ არის უკვე დამერწუნეთ გახარია. ანუ ბიძინა ივანიშვილი გლახსნა ამბობზე გადახვედით. აბსოლუტურად ბიძინა ივანიშვილიდან გლახსნა ამბობზე ალიზეა. ბიძინა ივანიშვილი აბსოლუტურად გამოეცალა საზოგადოებრივი მხარდაჭერა, მას არავინ მხარდამჭერი საზოგადოებაში არ აყავს და ემამ უკვე გამოიღვარა და ეს აშკარაა და ამას ყველა ხედავს ქვეყნის შიგნითაც ხალხი და ქვეყნის გარეთაც დასავლეთი, რომლისგანაც მეტ აქტიობას ვითხოვთ, მაგრამ მინახავს მე დასავლეთის აქტიურები უფრო ფინიშის სწორზე ხოლმე, მანამდე სულ პრეტენზიები გვაქვს და მე ბოლოს ფინიშის სწორზე აღმოჩნდება, რომ ყველაფერი თითქოს და მათი როდის იწყება ფინიშ გასწორებას, როდის დაიწყებს? მე მგონი ძალიან ახლოს და მე არა ვარ ისე ოპტიმისტურად განწყობილი, თქვათ, როგორც ზოგიერთები, რომ 20-20-მდე ეს პროცესი შეიძლება მშვიდად მივიდეს. ბიძინა ივანიშვილისგან მე იმდენ თავხედობას ვხედავ, რომ ის მხოლოდ ძალას ეყნობა და ის ეგ კიდევ ბევრ შეცდომას დაუშვებს და აქამდე მისი ქმედებები მე მაინც გონია შესწომა. ხურავ ტელევიზიების ადგილზე ჩნდება ორი, ერთი უკვე აქტიური, დგამ რაღაც ნაბიჯს და რეიტინგს კიდევ უფრო კარგავ, ეს არ არის გონივრული ნაბიჯები და საქართველოში 21 საუკუნეში ქვეყანაში, რომელსაც არანაირი ნავთობი არ აქვს და რომლის დამოუკიდებელ და არსებობის გარანტი შეიძლება მხოლოდ დემოკრატია იყოს, ძალით ხელისუფლებას დიდი ხანი ვერ შეინარჩუნებს და ეს დიდი ხანი შეიძლება 20-20 წელი არ იყოს. კარგით, ნახოთ, დაველოდოთ ოპტიმიზმი რომელია 20-20-მდე თუ 20-20-ის შემდეგ შესაძლოა სასურველია რომ ეს იყოს არჩევნების გზით, თუმცა ეს ბიძინა ივანიშვილზეა დამოკიდებული. მადლობთ. მე სულად ვიზიარებ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილზე ერთადერთი რამეღაა ამ ქვეყანაში დამოკიდებული და მისი მინიმალური შანსიც კი პოზიტიურად დარჩეს ისტორიაში, ზუსტად იმაზეა დამოკიდებული, რაც აირჩევს იგი დემოკრატიულ გადაბარებას ხელისუფლების თუ განსხვავებულ გზას, რომელიც მისთვის ძალიან მძიმედ დამთავრდება, მაგრამ საქართველოსთვის მას დარჩა ერთ-ერთი სიკეთე, რაც შეიძლება გაუქმდეს ამ ქვეყანას. ხო, ანუ მე უცხოოდ ვამბობ, ანუ დამარცხება ივანიშვილის დამარცხება, მაგრამ ფორმა სხვა ფორმაზე რასაკვირველია, ჩვენი ქვეყნის რატომ არის მარცხი რუსულ პოლიტიკისთვის მოკლედ? მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი თვე განვლეთ ჯერჯერობით
ხო, გასაგებია. მაინც წამგებიანი ორი თვე არ ყოფილა. პირველ რიგში მარცხი, იმიტომ რომ მთელი ეს რბილი ძალა, რომელიც აამოქმედა ივანიშვილთან ერთად პუტინმა, კრემლმა პირდაპირ თქვათ, მოდი, ყველაფერს თავის სახელით დავარქვათ. ქონდა ივანიშვილს იმისი იმედი, რაღაც წარმოსახვა შეიძლება, რომ ამ რბილი, პუტინს უფრო მეტად, რომ ამ რბილი ძალით და შეღწევით, ინფილტრაციით, არა მხოლოდ სამსახურებში, არამედ ჩვენი მოქალაქეების, ასე ვთქვათ, ქვეცნობიერში მოახერხებდა კიდევ, რომ შეენარჩუნებინა რაღაცა თითქოს ეს ბალანსი, რაღაცნაირად, რაც იყო თითქმოს, ხო? მაგრამ 20 ივნისს მოხდა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი რამ. რუსის კრემლის მსახური, კომუნისტი გავრილოვი, როგორც რგონ თქვა, გამოვაგდეთ და გავაგდეთ საქართველოსთან. ეს ერთი. არა, რაც შეეხება შემდგომი ორი თვე. მიუხედავად ძალიან მძიმე მოვლენებისა, კინიკა გეთახმები. მიუხედავად რეპრესიებისა, თუმცა მოდით ესე ვთქვათ, რომ ეხა რეჟიმის რეპრესიები ვერასოდეს ვერ ახშობს და უშოთ რაღაც დემოკრატიას არ მინდა თავისუფლებას. აჩენს განსაკუთრებით ეს უფრო გამოჩნდა რუსთავი ორის, ასე ვთქვათ, ჩახურვის შემდეგ რეალურად ეხა მე ჩემს ოჯახზე უბრალოდ გამოვცადე ეს და ეხა ჩემთვის რეალური ესეთი მაჩვენებელია ჩემი მშობლები, რომლებიც მართლაც რაღაც გარკვეულწილად ყოველ წუთას, ესე ვთქვათ, თითქოს უიმედოდ იყვნენ რაღაც ესეთი პერიოდი, რომ აი როდის რატო არის, სად უყუროთ, რას უყუროთ, რა ხდება, ანუ ითხოვდნენ მეტ ინფორმაციას, ხო? და ესე იყო ახლა როგორც ჩემი მშობლები ჩვეულებრივად არის, ჩვეულებრივი ადამიანები არიან და ესე იყო დაუშვათ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი, რომელსაც ჰქონდა მოთხოვნილება გაეგო კრიტიკული აზრი და თავისუფალი მოსაზრება. მიუხედავად ამისა, იყო ძალიან დიდი იმედი, რასაც მე და თქვენ ვისაუბრეთ ახლა ამ სტუდიაში, ნიკა, რომ გაიხსნება ახალი თავისუფლების პლატფორმა. ხო იყო მოლოდინი? თქვა რაციონალური არ იყო. ხო იყო მოლოდინი. არა, ნახეთ, შენი მოლოდინი ქონდათ. ქონდათ არა მხოლოდ ნიჰილიზმი, მაგრამ არამედ ქონდათ იმედი, ქონდა. ესე ვთქვათ, ამ მოლოდინის მაიძულებს რომ ეს მოხდარი, სხვანაირად ვერ მოხდებოდა. და აი ზუსტად მან მივდივარ. აი ზუსტად ამ მივდივარ. მან მივდივარ, რომ თავისუფლების, ასე ვთქვათ, შენში, ჩვენში და ადამიანებში და გაიძულა არა, არ მინდა ეს შეიძლება ადამიანი არ იძულოს. არა, იძულება სუდი თვალსას დაარბიძახი, ხო? სუდი დაარბიძახი. ამ რწმენამ დაგვარწმუნა და შენ დაგარწმუნა და ძალიან ბევრი ადამიანი, რომ შესაძლებელია შეუქცევადიდან მობრუნებაც კი, თუმცა ჩვენ შევხვდით აუცილებლად. ამიტომ პირველ რიგში, როგორ ქართულად რო ესე ვთქვათ, პოლიტიკოსები როდის გამოხდა კონფორტ-ზონიდან, ქართული ხალხის მოლოდინების გასამართლებლად. მაგაზეთში დავასრულებ ესე ინგლისური სიტყვა ესეთი pushing boundaries, ხო, საზღვრები გავარკვევთ და პირველ რიგში მართალი ხარ, საზღვრები რო გავარკვევთ, საკუთარი კომფორტის ზონა უნდა დავასრულოთ. ეხა რო გითხრათ რომ არ ვიცი ეხა პირობითი კომფორტ-ზონიდან გულისხმობ. 7 წელი რასაკვირველია ეხა ნამდვილად არ იყო კომფორტის ზონა, მაგრამ კიდევ გულწრფელი ვიქნები, შეიძლება თქვათ არაკორექტული. ბევრად იმაზე მეტი, ვიდრე მოსალოდნელი კი არა, შესაძლებელია. მესმის. და ესე ვიტყვი, შეიძლება რაღაც ვიღაცას მოეწონოს, ვიღაც არ მოეწონოს. შეუძლებელი უნდა შევძლოთ. კომფორტზე არ არის საუბარი აქ. ახო, აქ არის საუბარი იმაზე, რომ როგორც დავუშვათ, ყველას ჩვენი წილი პასუხისგებლობა გვაქვს. მიუხედავად იმისა, დავუშვათ, აქციაზე თუნდაც, ხო, დავუშვათ, ძალიან ბევრი ესეთ მრავალმხრივი პოლიტიკური სპექტრი იყო. და პირველი, რაც ჩამოყალიბდა ამ აქციაზე, რეალურად ადამიანებს გაუჩნდათ და ჩვენც მათ შორის, ჩვენ თავზეც ვიტყვი, აი იმისი შინაგანი რწმენა, რომ საზოგადოება მრავალმხრივია, მრავალფეროვანია და ჩვენთან არსებობა, ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ ერთმანეთთან უნდა ვისწავლოთ, ხო? მე გულისხმობ ეხა არა მხოლოდ პოლიტიკურად, არამედ რეალურად ასეთ ძალიან უფრო ფართო და განზოგადებით მცნებას, ხო? ჩვენი სამშობლოსთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში, როცა წითელი ხაზი აღარ არის უკვე რაღაცა პოლიტიკა, წითელი ხაზი არის იქ, სად იქნება ჩვენი ქვეყანა ხვალ. კომფორტის ზონაზე კი არ არის საუბარი. მთელი იმ პერიოდის მანძილზე. როდესაც ჩვენ ეხლა 10 თვის წერტილი გვაქვს უკვე დაუშვათ და საბოლოო წერტილი ასევე ეს უნდა იყოს 20-20. თუმცა ნიკა ეხლა ჯერ არჩევნები ხელში არ გვიჭირავს, ხო? ანუ პროპორციული არჩევნები როგორც ასეთი, ანუ რეალურად იცი რა, მე ესე ძალიან მინდა რომ ესე იყოს, მაგრამ ესეთი თქვათ ბიძინა ივანიშვილის რა მოეხმარა პირობად დარწმუნებული არ ხარ. არ ვარ, იმიტომ რომ ეხლა როგორი ხარშება და რა იხარშება მის ტვინში, ოლიგარქის ტვინში ეხლა ნამდვილად ესეთი
შინაგანი რწმენა არ მექნება პოზიტიური, არ ვიცი ხა შეიძლება ასე რგოს სხვა დამოკიდებულება აქვს, მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. საბოლოო ჯამში ამისგან თავის არიდება პროპორციულ არჩევნებზე უარესიც კი აღმოჩნდეს ივანიშვილის. და უფრო მეცაც გეტყვით, ნიკა, ახლა ჩვენ დასავლეთზე რო საუბრობდით, აი დასავლეთის დავუშვათ რაღაცა უფრო ადამიანების წმენა და შემდეგ. დასავლეთი და თავისუფლება არის ის, რომ დღევანდელი უმძიმესი სოციალური და ეკონომიკური ფონი, რაც არის დღეს ქვეყანაში. და ეს არის რეალურად ის რაში შეხებაც აქვს თვითონ ჩვენს თანამოქალაქეს, უჭირს ადამიანებს, ბავშვები სკოლაში ვერ წაიყვანეს, წიგნები ვერ უყიდეს, შივრები არიან და რა ვიცი, უამრავი გაჭირვებული ადამიანია. პირველ რიგში ზუსტად იმისთვის უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ აი ზუსტად თავისუფლება და დასავლეთი არის ის, რომ მხოლოდ ივანიშვილმა და ფარცხალაძემ კი არ იცხოვროს და მამაცაშვილმა კარგად, არამედ თვითონმა ჩვენმა თანამოქალაქეებმა. მაგრამ ვიდრე ვიცხოვროთ კარგად, მანამდე ჩვენ უნდა მოიპოვოთ თავისუფლება და დავიბრუნოთ ჩვენი სამშობლო, იმიტომ რომ ჩვენ კარგად სამშობლოს და ისეთ დამოუკიდებლობა გაყიდულ ქვეყანაში კარგად ცხოვრება არც არაფრად არ არის, მაგრამ შეუძლებელიც არის, ასე ვთქვათ. პირველი ეს იყო მართლაც მძიმე ზაფხული, ოღონდ ეს სიმძიმე ზუსტად გულისხმობს იმას, რომ ბიძინა ივანიშვილიც საკმაოდ მძიმე დღეშია და რას გულისხმობ ამაში. მას აღარ აქვს საზოგადოებისთვის პოზიტიური დღესდღეობით შესათავაზება. მის ვეღარაფერს უნივერსიტეტი გახდა მე. ვეღარაფერს რაღაც 1100 კაციანი ვეღარაფერს ვეღარ თავაზობს და წარმოიდგინეთ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ცნობილი არის როგორც ცნობილი მატყუარა, დაპირებები შეუძლია, რაღაცა აღარ შეუძლია. აღარაფერი არანაირი პოზიტიური შეთავაზება მას არ შეუძლია. რას გვთავაზობს ის? ის გვთავაზობს ღარიბაშვილს, რომელიც ქართული ოცნებისთვისაც კი წარმოიდგინეთ ძალიან გადაგდებული ასე ვთქვათ მატერია არის. ხო? რას გვთავაზობს? ის გვთავაზობს ძალოვნებს და ეს თან რაზე იდგა პრინციპში ბიძინა ივანიშვილის ასე ვთქვათ სისტემა. ის იდგა იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ჩtildeში და ვინც გახდება არაპოპულარული, ვინც რაღაცაში და მას დაამძიმებს, მას გადააგდებს. გახარია ვეღარ გადააგდო. ამ ჭიტში კიდე ვინმე დარჩა გადასაგდებები. აი გახარია ვეღარ გადააგდო და ეს სინამდვილეში მისი ვეღარ გადააგდო, იმიტომ რომ გახარიასთან ერთად ის არის 20 ივნისში დამნაშავე. თანამონაწილეები არიან. და ამ ამბავს თქვენ ფიქრობთ? არა, ეს არის უკვე აი როგორც ეშაი მართლა დოსტოევსკის ეშმაკებში არის, რომ ერთად მოკლეს ვიღაცა და ვეღარ გადიან ვერსად. ისინი ჩაკეტილი წრე არის, ხო? ჩაკეტილი წრე არის, ხო? ისინი ჩაკეტილი წრე არის და გახარია, ეს არის მისი სისუსტე. სისუსტე არის, რომ მან გახარია ვეღარ გადააგდო და ის რომ საზოგადოებას ვეღარ ასე თქვა თავაზობს ვერანაირ პოზიტივს და კიდე ერთ რაღაცას. ამით არ წასულხართ სერგო. და ეს პუტინის ფაქტორი შეიძლება. პუტინის ფაქტორი შეიძლება. რასაკურველია ეს არის პრინციპში ის, რომ ძალის გარდა მას ის ვერაფერს ვერ ეყნება და კიდე მთელი ზაფხულის განმავლობაში ის თვითონ რაღაცებს რო აკეთებდა. ეს ხო ნიშნავს, რომ ბიზნეს წრეები მართლაც გაანაწყენა და ყველა დღეს არის შეშინებული და შეშინებულია და ყველაფერს გააკეთებს დარწმუნებულია რომ ბიზნესი რასაკურველია ის წაართმევს კიდე ფულს იმისათვის არჩევნების და ყველა მაგრამ ყველაფერს გააკეთებს ბიზნესი იმისათვის რომ 20 წელს ბიძინა ივანიშვილი წავიდეს იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ადამიანი რომელსაც რაღაცა აქვს დღეს მაგალითად ბიზნესი აქვს და აქვს თქვა მილიონი 2 მილიონი თუ 100,000 მან იცის რომ ყველაფერი შეიძლება დაკარგოს. იმიტომ რომ თუ სიტყვაზე ხაზარაძე და ჯაფარიძე ესე შეიძლება გააქრო, გააფრო და გადატეხო და შეიძლება მთელი ასე ვთქვათ აურიო ყველაფერი. დღეს ყველა მიცის რომ ბიძინა ივანიშვილმა თუ მოინდომა ყველაფერი მთელი ცხოვრება შეიძლება დაკარგოს და რაც უგროვებია ყველაფერი შეიძლება დაკარგოს. მან ახალგაზრდებზე უკვე თქვით და ხედავთ რაცა ძალიან დიდი ერთი მხრივ არის ძალიან ბევრი განაწყენებული ინტერესთა ჯგუფები პოლიციელების მდგომარეობა ხო თქვენ ხო წარმოგიდგენიათ რას ნიშნავს პოლიციელის მკვლელის გამოშვება და იგივე ამ დღეებში შეხო
უკაცრავად ის იმ ოჯახს, რომელიც უშუალოდ მისი, ასე ვთქვათ, მისი რაზეც დგას დღეს ქართული ძალიან ამაზრზენი იყო მაგოჯახის ხარდამჭერების კომენტარები, რომ მან სინამდვილეში არ იცოდა ვისი შვილი იყო. წარმოუდგენელი კომენტარი მოვისმინე. რამდენი და რამდენი თვითონ თქვა, რომ ესეა, ხო? ინტერეს ჯგუფებს შეეხო და მეორე მხრივ ჩვენ რას ხედავთ? რომ ყველა ეს ინტერეს ჯგუფში გაჩნდა სოლიდარობის, ერთმანეთის მიმართ სოლიდარობის განცდა. დღეს სხვადასხვა მაინც ბიძინებაშვილს პატივცემულ ფილოსოფოს მხარეს. აი წარმოიდგინეთ, კვლევა რას გვაჩვენებს, რომ მის პრემიერ-მინისტრს ძალიან კარგად აფასებდა რამდენი 1%. ხო წარმოგიდგენიათ რა ხდება? 1% პარლამენტის ხო, მაგრამ ეს ხო ხელისუფლების ეს ხო 60% ზევით არის ის, რომ ხელისუფლებას აფასებს ნეგატიურად, ხო, ხელისუფლების მოქმედებას. პარლამენტს ძალიან კარგად 0% აფასებს. ძალიან კარგად ვინ აფასებს, ვთქვათ, პარლამენტის 0% ადანაშაულებს. წარმოიდგინეთ. და საკრებულოს მუშაობა არის თბილისის საკრებულო 1%. ამაზე კატასტროფარი, ამაზე უარესი მდგომარეობა. მე მაგალითად ნიჰილიზმი კი არა, თქვენ ნიჰილიზმზე ვიტყვი, რომ 19 დღეში ნიჰილისტები არ აკეთებენ ახალ ტელევიზიას, ხო, ისე ვამბობ, ხო, და ეს არის მაქსიმალიზმი. სხვა სახელი ქვია, მაქსიმალიზმი. არა, სხვა რაზეც თქვენ ყვებით, მაგას ქვია სხვა სახელი, ეს არის სახელმწიფოს მიტაცება. ამაზე უარესი მდგომარეობაში შეუძლებელია თუ ასეთი მძიმე მდგომარეობა და მძიმე კვლევის შედეგები თუ გახსოვთ საერთოდ. მე არ მახსოვს. ხელისუფლების მიმართებით არა, თუმცა არც ოპოზიცია გამოიყურებოდა საუკეთესო. ამ შემთხვევაში აქ მეთოდოლოგიაზე 50%-ს როცა ვერ ფარავ. აი ეს სხვა რამეზე მაქვს საუბარი, თუმცა მე კვლევების განხილვას არ ვაპირებ დღეს, მაგრამ მაინც მიმაჩნია, რომ 55% როცა ამბობს, რომ სხვა პარტია. ხო, აი ეგ მინდოდა მეთქვა, შეგვიძლია ხო, ეგ სხვა რაღაცაა, მაგრამ 20 ივნისის შეფასება, წარმოიდგინეთ როგორი არის 20 ივნისის შეფასება, საზოგადოების შეფასება, ხო? როდესაც მაგალითად ამხელა პროცენტი არის, ვინც პირდაპირ ადანაშაულებს, იგივე გახარიას და იგივე ხელისუფლებას ამ ამბავში. ნიკაზე არის 0% იგივე, ხო? ეგ მინდოდა მეთქვა, ანუ რეალური ამბავი, აი არა, ნახე კიდევ იქ მივიდივარ. ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიის შემთხვევაში და ოპოზიციის ნებისმიერი პროცენტის შემთხვევაში ხელისუფლების 20% უმძიმესია. მინდა მივიდა. მიუხედავად ახლა რაც სარგომ ჩამოთვალა და ჩვენ დავარქვით სახელი ამას ქვია სახელმწიფოს მიტაცება. რაზეც უკვე საუბრობენ, ჩვენი ასე ვთქვათ ნიკას განხილული ჩვენი საერთაშორისო პარტნიორობა და ჩვენი ასე ვთქვათ სხვადასხვა შეხედულებების მიუხედავად ეს ერთი სახელმწიფო მიტაცება არის უმძიმეს შეფასება ეგ დამეთქვა. ეს არის სახელმწიფო ინსტიტუტები, რაც აღარ არსებობს ქვეყანაში. ესეც ჩანს, რაც რა აღქმაც აქვს ხალხს ის ჩანს, ხო? PS1 მეორე, რაც შეეხება ასევე კვლევას, ხელისუფლებას აკისრებს პასუხისმგებლობას ადამიანები და ხელისუფლება არასაკურველია ვინ არის ხა არის ბიზნესმენი იმენიშვილი, ისე როგორც სალომე ზურაბიშვილი, რო იწყალებს ადამიანებს არის თან უნდოდა რომ ყველას გონებოდა რომ ხელისუფლება თვითონ არის და თან როცა ეს არ უნდოდა რომ ესე გონებოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეგრე გამოკრისტალდა ბიზნესმენი იმენიშვილია, ხო? მოდი ესე ვთქვათ, ეხლა გახარია, ხა რატო ვერ გადააყენაო, გახარიაო, ხა ჩვენ განვიხილავდით. რამდენიმე მომენტია და მე არ მგონია რომ გახარიას გაპრემიერ-მინისტრებით რაღაც განსაკუთრებული ასე ვთქვათ ფიანდაზი დაუგო გახარიას. პირიქით, ეს უფრო ასე ვთქვათ პოლიტიკურად უკვე გარდაცვლილი ადამიანი, რეალურად დააწინაურა და ხა წარმოიდგინეთ მისი უფრო დაკნინების დონე, როდესაც მას არ ემორჩილება პრაქტიკულად არავინ. ხო, იმიტომ რომ ჩვეულებრივ წყალშემდგარი პოლიტიკოსია ეს ერთი. მეორე, აგვისტო კიდევ თავისუფალ მედიასთან მივდივარ, რუსთავი ორის ასე ვთქვათ ხმის ჩახშობა, თავისუფალი სიტყვის გაქრობა, მიუხედავად იმისა, რომ ხა TV პირველი და მასაც ძალიან სერიოზული პრობლემები შეექმნა, ჩვენ გვახსოვს რამოდენიმე კვირის წინ და საქმე აღუძრეს ხანდაზმულ ადამიანს, იმიტომ რომ რაღაც ასე ვთქვათ ხანდაზმული საქმე, ხანდაზმულ ადამიანს. ხო, არა, ხო, 11 წლის წინანდელი საქმე, ხო, ეს ძალიან საოცარ სისხლის სამართლის საქმეებს კერავენ, ხო? იმიტომ რომ სახელმწიფო ინსტიტუტების მიტაცება ნიშნავს ზუსტად მაგას, სახელმწიფოს მიტაცებას. ეს ერთი.
ერთი. მეორე, სანდოობაზე, როდესაც ჩვენ გვაქვს საქმე, მაგალითად, და გახარია რატო არ გაუშვა, რატო არ. ჩვენ არ დაგვიწყეს საწყისი, საიდან როგორ მოვიდა გახარია. რუსეთის ფედერაციის მოქალაქე 2014 წლამდე იცნობდი? გაგიგია? როდესმე გახარია სახელდაგვარი, მე არ გამიგია 2014 წლამდე. პირველ წელს პირველად გავიგე გახარია სახელდაგვარი, მაშინ როდესაც ჩვენთან რუსთავიორში, მაშინ ჩვენთან მოიტანეს ვიდეო ფირი აუდიო ფირი უკაცრავად მოსმენის ჩანაწერი, როგორ აკაჩავებდა იგი ბიზნეს ემანიშვილის სახელით ერთ-ერთ ბიზნესმენს ტელეფონით. ეს ბიზნეს ომბუდსმენობის პერიოდში. ხო, მაგრამ მანამდე ხო არ გაგვიგია არა ეს გავიდა ეთერში. ეს იყო იმიტომ რომ უშუალოდ ბიზნესთან კავშირი ქონდა, ანუ ესე ვთქვათ კავშირი, ლინკი ძალიან სერიოზული და თავიდან მაგისთვის ჩამოიყვანა და რაც შეეხება 20 ივნის მერე გავრილოვის მერე, ხო? ეხლა შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ რატო არ გაუშვა ეს ადამიანი, რომელიც ძალიან დისკრედიტებულია. ვთქვით ესე ვთქვათ, ეხლა პირველი რუსული ფაქტორი. თქვენ რატო გამოვრიცხავთ, როდესაც გაბუნიას გამოთქმებმა გააღიზიანა მთელი ჩვენი ხელისუფლება, დაეწყნენ გამოგორდა ყველა ერთად და საგარეო საქმეთა სამინისტრო მოუწოდა და სრულიად საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ გაბუნიას გამონათქვამებზე რეალურად რაღაც რეაგირება მოახდინა. ეხლა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ გახარიას მოხსნა გავრილოვის ღამის შემდეგ, როგორ დამოკიდებულებას გამოიწვევდა რუსეთის მხრიდან, ხო? ამიტომ გავრილოვის, ანუ ხო, პირიქით, ამიტომ მოდით ყველაფერი გარკვეულია, ყველაფერი დალაგებულია, როგორც ჩვენ თქვით და ეს ვთქვათ გუშინდელ აქციაზე, ჩვენ ყველამ ჩვენი კომფორტის ზონა გამოვიდეთ კი არა, მაქსიმალურად უნდა ასე ვთქვათ შეუვიწროთ კომფორტის ზონა ხელისუფლებას. ეხლა რაც შეეხება პოლიცია როგორც გნობს თავს, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ასახული იმ კვლევებში. სახელმწიფო ინსტიტუტების გრევა, სასამართლო და მართლმსაჯულება არ არსებობს ეს გასაგებია და ასე ვთქვათ, ადამიანების უიმედობა იმით, რომ ეკონომიკური გაჭირვება და ეკონომიური, ანუ ვთქვათ, სოციალური ფონი იმდენად ძიმეა, რომ რეალურად რაც უნდა ბიძინას, დაცესოს ასევე უიმედობა და ნიჰილიზმი. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი აქედან მივიდეთ იმ დასკვნამდე, ეს არის ჩვენ გვაქვს თავისუფალი სიტყვა. ეხლა კიდევ ერთი და ბევრად უფრო ხანგრძლივად მოდარაჯე თავისუფალი სიტყვის იქნება ეთერში ვიდრე მე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნინო ჯანგირაშვილი ამ შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანია და თავისუფალი სიტყვა სხვათა შორის, როდესაც აგვისტოში რუსთავი 2 რაღაც ჩაქრა რუსთავი 2 სიტყვა ყველა ადამიანები, ვინც დაუშვათ რეალურად მსმენელი იყო რუსთავი 2-ის, უყურებდნენ კავკასიას, ტელეპიროლს და შემდეგ და აი მაშინ უფრო გაუჩნდათ ადამიანების გრძნობა, რამდენად მნიშვნელოვანია და უშუალოდ დამოკიდებულება კარგი გაგებით თავისუფლებაზე. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, კორუფცია, ნიკა, რაც არის დამახასიათებელი ოლიგარქიული მმართველობის, რუსული მმართველობის სახელმწიფოს მიტაცება, რაც არის დამახასიათებელი მთელი ბიზნეს, ასე ვთქვათ, ხელისუფლების და ამის ლოგიკური დასასრული, როგორც ბაჩუკი თქვა, არის ერთადერთი. ეს არის ის მუხტი, რომელიც იყო გუშინ, ის მუხტი, რომელიც არსად არ გაქრება და უფრო გაიზრდება და შეიძლება ეხა პესიმიზმი, ოპტიმიზმი აქ არაფერ შუაში არ არის. აქ არის მხოლოდ ერთი რამ შუაში. როგორ და რა პასუხისგებლობით მიუდგებიან ჩვენი მოქალაქეები არჩევნებს, ეს ერთი, მაგრამ მანამდე რა გზას გაივლის თითოეული, ასე ვთქვათ, ის ადამიანი, ვინც ჩართული იქნება ამ მშვიდობიანს და ქვეყნისთვის არა დამაზიანებელს, არამედ პირიქით. ყველაფერს ბრძოლას უკან დაუხეվել ბრძოლას ჩვენი ქვეყნისთვის, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და ბოლო ჩართვა მექნება ქალბატონ ნინო ჯანგირაშვილთან. ნინო, როგორ ხარ? კარგად, ნიკა. რას ფიქრობ? როგორი დღე იყო გუშინ და რა გითხრა ამ დღემ? მე ჩემს მოლოდინებს გადააჭარბა, პირდაპირ გეტყვი, არ ვიყავი თლად ეგრე ოპტიმისტურად განწყობილი, მიუხედავად და არც ტრაგედიადაც არ მიმაჩნდა, თუ რამე ხა ესეთი მასშტაბები არ იქნებოდა, მაგრამ ესეთსაც არ ველოდი, მართალი რო გითხრა. პირველ რიგში მინდა მოგილოცო ამ ტელევიზიის გახსნა და ძალიან მიხარია ეს რომ მოხდა, ეს რომ შედგა, რატომ მიხარია ამას მოგვიანებით გეტყვი, რადგან პირველი კითხვა ეხება გუშინდელ აქციას და მართლა დიდი მადლობა რომ ეს გააკეთე შენ და ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამას მომავლისთვის და ამას ყველა დავინახავთ დროთა განმავლობაში. იმედი ამაზეც ვისაუბრებთ მოგვიანებით. გუშინდელ აქციას რაც შეეხება
გუშინდელმა აქციამ დაგვანახა ის, რომ რაღაცა სტანდარტული კლიშეები, რაც წლების მანძილზე ქართულ პოლიტიკაში იყო, დამკვიდრებული, რომ აბა მუხტი გვინდა და აბა ვიღაცამ უნდა შეუნთოს, თორე ისე რა გვეშველება და რაღაცა წარმოდგენები დაიმსხრა. ჩვენ გვაქვს სამოქალაქო საზოგადოება, რომელმაც ძალიან მშვიდად, წყნარად, გაცნობიერებულად იცის რა არის მისი მიზანი. მისი მიზანი არის ამ ქვეყნის სწორი მომავალი და სწორი განვითარება. და ძალიან გაცნობიერებული აქვს ყველას, რომ ამ სწორ განვითარებას ხელს უშლის ბიძინა ივანიშვილი. და მე მგონი ყველას ძალიან მშვიდად გაცნობიერებული გვაქვს ეს ზედმეტი ისტერიკები, სადმე შევარდნების გარეშე, რომ ჩვენ ეს ადამიანი მშვიდად უნდა ჩამოვაცილოთ ქვეყნის მართლობას, მართლობაც აღარ ვქვია ამას, ქვეყანაში ხელის ფათურს. და მე მგონი ეს გუშინ ძალიან ცხადად და ნათლად გამოჩნდა, იქ ითვლიდნენ ოცნების მხარდამჭერები, რომ იყო 1000 კაცი თუ 1500 თუ 1400 ირმა-ინაშვილმა საერთოდ დაწერა, რომ 500 კაცი იყო. ნუ ახლა მათ შეუძლიათ ითვალონ, შეუძლიათ მართლა იმედის დრონით მარსიდან ირმა-ინაშვილმა ჯერ თვითონ ხო აიღო 5%-ზე მეტი, 5%-იანი ბარიერი დაძლია. ეხლა სხვების ფლაზე გადავიდა. ირმა-ინაშვილი ამ სფეროში ძალიან ეს არის გრძნობი არია, იმიტომ რომ ის ყოველთვის ლამის ბოდიში და სალარო აპარატის ჩეკი ამოუტყან ხოლმე სცენიდან პირდაპირ ბიძინა ივანიშვილს, აქციას რომ მართავენ, იქ ითვლიან, რომ აი ამდენი ადამიანია და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ყველამ, რომ ეს აქციები ფინანსდება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან და ძალიან ძვირი უჯდება ბიძინა ივანიშვილს ყოველი ასეთი აქცია. გუშინ სრულად უფასოდ, ძალიან მშვიდად, ძალიან წყნარად მოვიდა საზოგადოება და დააფიქსირა იქ, რომ არსად არ გამქრალა ის უკმაყოფილება, რაც ბიძინა ივანიშვილის მიმართ არსებობს. თუ ივანიშვილს გონია, რომ რაღაცა გადააგორა, თუ გონია, რომ გახარია ვაპატიეთ, თუ გონია, რომ 20 ივნისი ვაპატიეთ, რახან არ ვკივით, არ ხოხავთ ძირს და სადმე არ ვარდებით, ძალიან ცდება და ის ამას ნახავს. აი 31 ოქტომბერს არის 2020 წლის არჩევნები, 406 დღე დარჩა. ზუსტად. დაგითვლია მშვენივრად. 406 დღეში ვნახავთ. ნინო, რას ფიქრობ, რას ნიშნავდა გახარიას გაპრემიერ-მინისტრება და ღარიბაშვილის თავდაცვის მინისტრად დანიშნვა? ნუ ეს იმას ნიშნავს, რომ ივანიშვილს არანაირი რესურსი აღარ აქვს. ნიკა ამ კაცს ეს არის იდეისგან დაცლილი ადამიანი, რომ მოდიოდა, მაშინაც იდეისგან დაცლილი იყო, სამწუხარო ჩვენი რეალობა იყო ასეთი, რომ ჩვენ უბრალოდ გვინდოდა ივანიშვილის გაშვება, კი არა და სააკაშვილის გაშვება ხელისუფლებაში და ნუ დაგვემართა ესეთი სამწუხარო რამ. მას იდეა არ აქვს, უბრალოდ რაღაცებს თამაშობს. ეხლა აი თქვენი მაგალითი რატო არის ძალიან კარგი, მოდი ვისწავლოთ და თქვენი არხის მაგალითი განვიხილოთ. წლების მანძილზე ივანიშვილი აგებდა რაღაცა ნაგებობებს, ბარიკადებს, მიწათხრილებს, სანგრებს რუსთავიორის გარშემო, მავთულ ხვართებს, რაღაცებს აკეთებდა, ნუ აი რაც კი შეიძლებოდა ყველაფერი განალაგა ხმელეთზე, ასე ვთქვათ და თქვენ ამ დროს დელტაპლანით გადაუფრინეთ ზევიდან. აი დაახლოებით ეს ისტორია მოუვიდა თქვენზე. არა, ვინც ვერ აწია დელტაპლანმა თავისი ცოდვილი სულების სიმძიმის გამო, ისინი ყველანი დარჩნენ. ჩემთვის ეს არხი არის ძალიან ძვირფასი ნიკა და იმის სიმბოლოა, რომ კამერები რომ მოხსნეს, იცი, ნინო, ირგვლივ ამბავი მოხდება კიდე რაღაცებს მოხსნიან, რაღაცებს დააყენებენ, იქ ვიღაცას დაასაქმებენ, მერე ქიბარიკ კორპუსებს ააშენებს, როცა იქნება. ნუ იქ ჩემთვის რუსთავიერ აღარ არის ნიკა საინტერესო სიმართლე რომ გითხრა. მე მესმის რომ შენ ემოციური დამოკიდებულება მაინც იქ ადამიანების მიმართ გავსვათ ვიღაცა ადამიანი შენ შეიძლება ნინო მე გეტყვი რომ გიღალატა ვიღაცამ ადამიანების მიმართ ვინც იტყუება და ფლიდობს ამ ადამიანების მიმართ მექნება რეაქცია ყოველთვის. იმას მიმართ ვინც უპრინციპოა, რას ვიზავთ, მათი ადამიანური არჩევანია და მათ შვილებმა აგონ პასუხი თუ მათ ესე ურჩევნიათ. მე იმედი მაქვს, რომ არ დაუდგებათ პასუხისმგებლობა შვილებს, იმიტომ რომ ისინი მამებისთვის და დედებისთვის პასუხს არ აგებენ. უბრალოდ ისინი ცდილობენ, რომ შვილებს გადააბრალონ, ეს ხო გესმის, ნინო, რომ რა ვქნავ შვილს უნდა ვაჭამო. არ შეიძლება ეგეთი პასუხისმგებლობა აკიდოს შვილს, რომ ის სამშობლოს ღალატს გაიძულებს. მე ესე მგონია. მაგრამ
მაგრამ ამ ქვეყანაში ყოველთვის იყვნენ ასეთი ადამიანები, ვინც ყოველთვის პოულობდნენ მიზეზებს იმისათვის, რომ ყოფილიყვნენ კონფორმისტები და ჩემი ამოცანა არასოდეს არ ყოფილა ამ ადამიანებს განსჯა. მე მქონდა ჩემი გზა და მივდიოდი იმ გზაზე და ყველას თავისი არჩევანი ქონდა. შენ გააკეთე შენი არჩევანი, მესმის შენი ემოციური დამოკიდებულება, მაგრამ ჩემთვის არ არის საინტერესო პირადად, მართლა არ მაინტერესებს რუსთავი ორზე რა ხდება. უბრალოდ გასართობა შეიძლება პერიოდულად დავინტერესდეთ. რითი უნდა გაერთო მაგალითად? ნუ აი თუნდაც იმით, რომ ქიბარი საწოდაობით, რომელიც სამშენებლო კომპანიებში დარბის და სამშენებლო კორპუსების პროექტებს ათანხმებს და კიდევ იმით, რომ მაგალითად რა თქმა უნდა საინტერესოა ჩემთვის ხოლმე ესეთი არხების ბედი იმ ნაწილში, სადაც ხელისუფლების გავლენა იკვეთება, მაგალითად ცენტრალიზებულად როგორ ანაწილებენ კადრებს რუსთავზე, იმედზე და საზოგადოებრივ მაუწყებელზე ხელისუფლებიდან და პრესცენტრებიდან და ლაშა ნაცვლიშვილი. ეს არის რაღაცა ამაზრზენი კორპორაცია, ხელისუფლების მედია კორპორაცია, მაგრამ მოდი ამას გავანებოთ თავი. ესეც არის ერთ-ერთი სანგარი, რომელსაც ივანიშვილი თხრის 20-20-ისთვის. ხა უყურე, ისევ ვერ ისწავლა ჭკუა, ისევ აშენებს თხრილებს, რაც შეიძლება კარგად ხობავს, რაღაცა მართულ ხლარტებს აგებს და ჩვენ თავისუფალი ადამიანები, რომლებიც სიძულვილით არ ვართ მოტივირებული. ჩვენ გვინდა უბრალოდ ქვეყნის კარგი მომავალი და ეს არ არის царელი სიტყვები, ახლა არ არის იმის დრო, რომ ზუსტად ვისაუბროთ იმაზე, მე როგორ ხედავ ქვეყნის კარგ მომავალს. ის ადამიანები, ვისთვისაც აი ეს რაღაც ფეოდალური მართლობა მიუღებელია, მას ისევ დელტა პლანით გადაუფრენ ძალიან მშვიდად და კარგად. მე ასე წარმომიდგენია 20-20, არც ვიღაცა შეიძლება ძალიან დრამატულად წარმოუდგენია. რა თქმა უნდა, ეპიზოდები იქნება ძალიან დრამატული. მაგალითად, ის თulis რომ გახარია რაღაცა ძლევამოსილების სიმბოლოა და ამით ვინმე ძლევს ამის საფუძველს ამ კაცს არაფერში არ უჩვენებია ძლევამოსილება ყველგან ისტერიული რაღაცა გაუგებარი ჩვეულებრივი ოჩოპინტრია, აი არ ვიცი ისტორიჩკა, როგორც იტყოდნენ ჩემს ბავშვობაში, აი პირდაპირ. ის რაღაც მახასიათებლებზე საუბარი, მაგრამ არაფერი ამ ადამიანს არ ეთქობა, ხო? ისტორიული კი არა, ისტორიჩკა, რასაც ქვია, აი გარი. ის ფიქრობს, რომ გახარიათ რაღაცებს გააკონტროლებს, ახლა რა გააკეთა, ნახეთ. სუსის უფროს ახლა დანიშნავს, რომ მერე რომ წააგოს არჩევნები, კიდევ რამდენიმე წელი სუსის უფროსი მისი იყოს, ანუ 6 წლიანი ხო არის ვადა. ვინმეს ეპარება ეჭვი, რომ მისი დანიშნული ან მოსამართლეები, ან სუსის უფროსი, ან გენერალური პროკურორი სადმე დარჩებიან, როგორც კი ბიძინა ივანიშვილი არჩევნებს წააგებს. რისკებს აზღვევს თავის ჭკუით, ვიღაცა ბძენმა ურჩია, რომ რისკები დააზღვიოს და უზენაესის თავმჯდომარეც მისი იქნება. ანუ ეს კაცი არაპირებს, რომ ამ ქვეყანას მოეშვას. ის ფიქრობს, რომც ვერ აიღოს უმრავლესობა და ბუნებრივია იცის, რომ ვერ აიღებს. იქ რაღაცა კომბინაციებს ჩაატარებს, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, ახლა არ არის აქ დიდი პოლიტიკური ანალიზების დრო, არ ვიცი, მე მგონი გვიანია უკვე და ცოტა დრო გვაქვს. მე იმედი მაქვს კი არა, დარწმუნებული ვარ, რომ გამოცდილება და გონიერება ეყოფა დანარჩენ პოლიტიკურ სპექტრს, რომ მას ასევე დელტა პლანით გადაუფრინოს შემდეგ. ძალიან მაგარი სიმბოლოა ეგ ყველაფერი დელტა პლანთან დაკავშირებით. მოდი მიუშვათ ეს ერთი წელი მშვიდად წყნარად, შეგვიძლია მას მხოლოდ დავცინოთ. გახარია კი არა, თუ უნდა ახლა ბურატინო დანიშნოს პრემიერ-მინისტრად, ერთი ფასი აქვს, საერთოდ აზრი არ აქვს. უბრალოდ მე მენანება, რომ ეს ერთი წელი კიდევ დაიკარგება ამ ქვეყნისთვის. ანუ ჩვენ კიდევ ჩამოვჩებით განვითარებას, ის კი არა რომ ნაბიჯს წინ ვერ გადავდგათ, უკან გადავდგავთ ნაბიჯს, იმიტომ რომ კიდევ გიჟური რეგულაციები შემოაქვთ, ეკონომიკას კიდევ უფრო ამძიმებენ, ხალხის მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმდება და პატრონი არ ყავს ამ ქვეყანას. ახლა ცოტა ხანში ალბათ ჩააგდებენ ანაკლის პროექტს საბოლოოდ, არ ვიცი, ვერთ ვაქნას რომ ასე არ მოხდეს, მაგრამ მაქვს ეს ინფორმაცია, რომ ოქტომბერში ჩემი აზრით ძალიან გადამეტებულად ვუყურებთ ჩვენ ანაკლის პროექტს, ისე როგორც უფლებადამცველების სასამართლოს მნიშვნელობას, იმიტომ რომ ეს ის შემთხვევაა, როდესაც ფუნდამენტური ცვლილების გარეშე ხელისუფლების არც ერთი პროექტი არ განვითარდება. ეხლა აბსურდია იმაზე ლაპარაკი, რომ სასამართლოში შეიძლება რამე სხვა განვითარება იყოს და ანაკლის პროექტი შეიძლება გაკეთდეს, ვიდრე ბიძინა ივანიშვილი აქ არის. ხო, ეს ხო აბსურდია. და როდესაც ფოთში ნავსადგურში ამერიკის ხომალდს არ უშვებენ, ისევე არ შემოუშვებენ ანაკლიაში თუ საჭირო იქნა, ხო? რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ჩვენ აბსოლუტურად სხვა რეალობას მივადექით, რომელსაც ძალიან სერიოზულად დავიმახსოვრეთ ამ ამბავს, გადაუფრენთ ყველანი ერთად დელტა პლანეტს. ის ამ ერთი წლის მანძილზე მოგცემს სულ უფრო და უფრო მეტ მიზეზს
რომ ჩვენ 20-20-ში მას საკადრისი პასუხი გავცეთ შვიდად წყნარად, იმიტომ რომ ჩვენ ამ ქვეყანაზე ვზრუნავთ და გვინდა რომ შვიდად და წყნარად მოვიშოროთ. ის უბრალოდ მე მაშინებს ძალიან აი ამ 1 წლის პერსპექტივაში რუსეთის თემა, იმიტომ რომ ზომაზე მეტად ეს ხელისუფლება არის რუსეთზე მიბმული. აი სუბუქად ვამბობ რაღაც. ძალიან სუბუქად ამბობ, ჩემი აზრით, მხოლოდ რუსეთია ამ წუთში მიბმული. დრამატულად შევაფასო ეს სიტუაცია. და ბოლო შეკითხვას დაგისვა, რაც პარლამენტის წევრებსაც ვკითხე, სპეკულირება რო გავაკეთო, თუმცა უკვე ისეთ აბსურდად აღარ გამოიყურება ეს სპეკულირება, როგორც თუნდაც 1 წლის წინ, SNG-ში შესვლაზე კენჭისყრა რო იყოს პარლამენტში. ქართული ოცნების ფრაქციიდან ვინ არ მისცემდა ხმას შენი აზრით? ყველა მიცემს ხმას. ვინც ნიკამელიას იმუნიტეტის მოხსნას ხმა მისცა, ყველა მისცემს ხმას. იცი რა არის ძალიან სამწუხარო, ივანიშვილს რაღაცა ისეთი გასაღები აქვს ნაპოვნი ამ ადამიანებისთვის. ფული ქვია, ნინო, მეც ვიცი, შენც იცი და რუსთაველში დარჩენილებმა სამწუხაროდ უკვე იციან. მარტო არა, სამწუხაროდ, თქვენ აგონიათ ახლა სუსი ამდენი წლის მანძილზე რაზე მუშაობდა და მარტო შენ და მე გვითოლთვალებდნენ? არა მხოლოდ, ხო, რა თქმა უნდა. თავისებსაც უთოლთვალებდნენ შესაბამისად. ხო, ეგეც გამორჩა ამასობაში. მათ შორის დარჩენილ ნაწილშიც მოკლედ ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებ ძალიან მიყვარხარ ამ 7-8 თუ შენი არხით ძალიან მიყვარს მადლობა ისევე როგორც მე შენი გულშემატკივრობ ყველაფერში ამ 7-8 წელმა ის მაინც მასწავლა მე პირადად და შევაღირსიც ვარ ბევრი პრობლემისთვის რომელიც გადამაქვს რომ მაგალითად ფარული ჩანაწერები როგორი კანონიერებითაც არ უნდა იყოს მოპოვებული და როგორი მაღალი ინტერესიც არ უნდა იყოს არ უნდა გამოაქვეყნო და ნუ ყოველ შემთხვევაში თუ შენ არ ზღუდავ მედიას შენი ხელისუფლება და გუნდი თუ ამას შემჩნეულია ძალიან მძიმე რეაქცია უნდა ქონდეს ბოლო რეპლიკა შეიძლება ეს ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი იყო ჩემთვის სხვამა სხვა გაკვეთილებიდან გამოიტანეს აი შენ ხო რაღაცები ისწავლე ყველამ რაღაცა ვისწავლეთ. მე მგონი სააკაშვილმაც კი რაღაცები ისწავლა წარსულიდან. მე მგონი აი ბიჯინა ივანიშვილმა ვერ ისწავლა ვერაფერი აბსოლუტურად. ის აფიქროს რომ შეცდომა გამოცდილებიდან, ვერც საკუთარი გამოცდილებიდან და ამიტომაც ის ყველაზე მძიმედ დაამთავრებს საბოლოოდ. აი მე არ მინდა რომ მან მძიმედ დაამთავროს, ჩემთვის მნიშვნელოვანია რომ მან ამ ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ამ ქვეყნის პოლიტიკის ფარგლებს გარეთ დაამთავროს, ჩემთვის მისი ბედი აბსოლუტურად არ არის მნიშვნელოვანი, უბრალოდ პირიქით ნეგატიურად მისი ბედის განვითარება საერთოდ არ არის საინტერესო კი არა და არც მინდა რომ ეგრე იყოს. მაგრამ თვითონ აღარ პოვებს სხვა. მთავარია რომ დაანებოს ამ ქვეყანას თავი და ჩამოეხსნას მის რაც მთავარია საგარეო პოლიტიკურ ვექტორს და აცადოს შენნაირ მედასავლეთე პატრიოტებს ქვეყნის განვითარება. წარმატებას გისურვებ, დიდი სიყვარულით. მადლობა დღევანდელი ეთერისთვის. კარგად. ეს იყო ჩვენი დღევანდელი ეთერი, მე ვფიქრობ საინტერესო, ხანგრძლივი, თუმცა იმედია არ დაგღალეთ, ხვალ ასევე უკვე მე და ეკა ვიქნებით, დიდი დოზა ამესმის ჩემი. ეკა ვერ მოგბეზდებოდათ, ისეთი ლამაზი და ჭკვიანია. მაგრამ ნუ მე მართლა ნამეტანია უკვე შემდეგი კვირიდან უფრო შევსებული იქნება ბადე და ჩემს ადგილზე იქნება გაცლებთ უფრო შემეცნებით და სასიამოვნო ღამის ახალი შოუ, რომელიც შემოგთავაზებს ძალიან კარგად ნაცნობი ადამიანებისგან გასართობ იუმორისტულ სკეჩებს. ვანო ამის ყველაფრის ხელმძღვანელია რა თქმა უნდა ჩვენთან. გემშვიდობებით, დარჩით ჩვენთან, რამდენჯერაც არ უნდა ვიყოთ კვირაში, ვიყურეთ და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება. ქვეყანა გვაქვს დასაბრუნებელი, ყველაფერი გამო.